დილამ შვიდობისა 2 ოქტომბრის საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. მას ასე დავიწყეთ უცხოეთიდან შტატებსა და ჩინეთის შორის სავაჭრო ურთიერთობის ესკალაციის გამო 2020 წლისთვის გლობალური ეკონომიკური ზრდა შესაძლოა 2012 წლის დროინდელ მინიმუმამდე შემცირდეს. ფიჩის ანგარიშს და მისი მიხედვით 2019 წელს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტი 2.6%-ით, ხოლო 2020 წელს 2.5%-ით გაიზრდება. ორივე მაჩვენებელი 0.2%-ით გაუარეს და წინა ანგარიშისგან განსხვავებით, რომელიც ივნისში გამოქვეყნდა. ეხლა გასაგებია რა იყო ქართული სახელმწიფო ბიუჯეტის 2020 წლის ბიუჯეტის ინსპირაცია. ჩვენი ეკონომიკა, ჩვენს ეკონომიკას სერიოზული გამოწვევები აქვს და სწორი ობიექტური შეფასებების მიცემა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. აი ესეთი არის პრემიერ-მინისტრის შეფასება, რომელიც მან ეკონომიკის ექსპერტებთან შეხვედრისას მათ გაუზიარა. გიორგი გახარიას თქმით, მნიშვნელოვანი ამბავია ამ პროცესში ჩართული იყოს პროფესიული საზოგადოება და ამ შეხვედრით, ამას გახარია ამბობს, მთავრობა ადასტურებს, რომ მზად არის მწვავე, თუმცა ობიექტური დისკუსიისთვის. გიორგი გახარია მისის თქვა, რომ სახელმწიფოს ვალდებულება ატაროს სოციალური ტვირთი, ვიდრე არ შეიქმნება ქვეყანაში ჯანსაღი, ძლიერი ბიზნეს სექტორი, რომელიც შეძლებს თავის თავზე აიღოს ის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც მოქალაქეების წინაშე უნდა ატაროს. სარეზერვო მოთხოვნა ბანკებისთვის 5%-ით მცირდება, ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ძალაში დაჩქარებულ ტემპში უნდა შევიდეს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტს აქვს მოლოდინი, რომ სისტემაში 700 მილიონი დოლარის დარჩენით ინფლაციის მხრიდან კურსზე წნეხის განეიტრალება მოხდება. ფოთში პეის ტერმინალსის ტერიტორიაზე ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა იწყება. ოფიციალური ღონისძიებები, რომელმაც პროექტის სტარტი, ასე ვთქვათ, აღნიშნა, გუშინ შედგა. ინფრასტრუქტურის პროექტს პეის ჯგუფი განახორციელებს. პროექტი შეერთებული შტატების მთავრობის კერძო საინვესტიციო კორპორაციამ ოპიკმა 50 მილიონი დოლარი დააფინანსა. 2018 წელს საქართველოს მთავრობას დაქვემდებარებულმა სახელმწიფო კომპანიებმა საქმიანობა 805 მილიონზე მეტი ზარალით დაასრულეს. ჯამურად ყველაზე მსხვილი, ეს თქვენთვის ცნობილია, 609 მილიონი ლარის ზარალი საპარტნიორო ფონდს ჰქონდა. საპარტნიორო ფონდი დღეს საქართველოს რკინიგზას, ნავთობისა და გაზის კორპორაციას, სახელმწიფო ელექტროსისტემისა და ესკოს 100%-იან წილს ფლობს. 2018 წელს არაკომერციული ორგანიზაციების სექტორის ბრუნვის მოცულობამ დამხმარე კომერციული საქმიანობიდან 35.9%-იანი ზრდა დააფიქსირეს. ამავე დროს არაკომერციულ ორგანიზაციებში 2018 წელს 2017 წელთან შედარებით დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 0.3%-ით და 53,000 შეადგინა, საიდანაც 53,3 ქალბატონია, 46,7 მამაკაცი. ბიზნეს სექტორში გაზრდილია საშუალო ხელფასი, მცირედით, მაგრამ მაინც. საქსტატის ინფორმაციით, გასულ წელს საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში 1101 ლარი და 30 თეთრი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 82 ლარით, თითქმის 82 ლარით მეტია. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი საჰაერო ხომალდების 6 ახალი სადგომი გაიხსნა. ახალი სადგომები აეროდრომის ტერიტორიის 27,000 კვადრატულ მეტრ ფართობს მოიცავს. ახალი სადგომები C-კოდის, ანუ შედარებით დიდი ზომის საჰაერო ხომალდებისთვის არის გათვლილი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჯამში უკვე 63 საჰაერო ხომალდის სადგომია მოწყობილი. მომავალ წელს წლევანდელთან შედარებით ტურიზმის განვითარების ხელშესაწყობად 20 მილიონი ლარი დაიხარჯება. როგორც 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტშია მითითებული, 2020 წელს ამ მიმართულებისთვის 31 მილიონი ლარია გამოყოფილი. შევბერეთ დილამ შვიდობის ყველას, გიორგი ისაკაძე მოგესალმებათ, ანა ლაპიაშვილთან ერთად. ეს საქმიანი დილაა, BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ მას TV პირველზე. მოგესალმებით და ვიწყებთ საინტერესო საქმიან ეთერს. მომდევნო 3 საათის განმავლობაში ძალიან საინტერესო თემებს მიმოხილობს და სტუმრებს გვპირდებით. კარგი, მოდი მე ცოტა სოდნავ რაღაცა გადახვევას გავაკეთებ, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და საქმიანი ამბავია The Business of Fashion-ის.
მრავალტრილიონიანი ინდუსტრიის თემაზე არის საუბარი, წარმომადგენლობა 2019 წლის რეიტინგი გამოაქვეყნა. სადაც ხვდებიან ჯამში ადამიანები, რომლებიც ქმნიან, ავითარებენ, ცვლიან მოდას და გავლენას ახდენენ ინდუსტრიაზე. ანუ ფაქტიურად ცვლიან სამყაროს. აქამდე ამ ყველაზე რეიტინგულში, ყველაზე სერიოზულ რეიტინგში მხოლოდ ორი ქართველი, დემნა და გურამ გვასალიები ირისხებოდნენ. ბიოფ 5000-ის რეიტინგში ამჯერად Mercedes-Benz Fashion Week თბილისის ორგანიზატორი და დამფუძნებელი სოფო ჭყონია მოხდა. იგი საქართველოში როგორც გითხარით ამ მიმართულებას და ბევრ კიდევ სხვა თემას ხელმძღვანელობს და სოფო ჭყონიას წარმატების შესახებ ინფორმაციას მთლად Fashion Colleagues online ავრცელებს. ვინც არიცით, შეგახსენებთ, რომ ყოველწლიურად რეიტინგი ბიოფ 5000 სოფლიო მოდის ინდუსტრიაში ყველაზე გავლენიან ადამიანებს ასახელებს და ის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული რეიტინგია სოფლიო მოდის მაღალ საზოგადოებაში. მე ვილოცავ სოფოს, იმედი მაქვს, რომ მსგავსად Forbes კვირის რუსთავი 2-ზე, როგორც უმასპინძლეთ, გვექნება პატივი იმას უმასპინძლოთ, ამ არაჩვეულებრივ და გამრჯე ადამიანს, რომელსაც საქართველოს სახელით ბევრად ეფექტურად გააქვს მის ფარგლებს გარეთ, ვიდრე ევალება მათ, რაშიც ჩვენ სხვათა შორის კიდევ ჩვენს გადახდილ გადასახადებსაც ვაყოლებთ ხელფასებს, ზოგჯერ ყოველთვიურ სარგოსაც და დანამატსაც. წარმატებები სოფო ჭყონიას. ამასობაში გუშინ გიორგი გახარია ეკონომიკის ექსპერტებს შეხვდა, სახელმწიფო კანცელარიაში შეხვედრამდე რამდენიმე საგულისხმო პროლოგიც გააკეთა. შესავლის სახით მან ექსპერტებს ობიექტური დისკუსიისკენ მოუწოდა, ვადასტურებ მათგან, ანუ ხელისუფლებისგან სრულად კონტროლირებადი რამდენიმე ექსპერტიც ესწრებოდა ამ შეხვედრას და ეს მოწოდება სრულად ადეკვატური და სწორი იყო, ისევე როგორც გიორგი გახარიას შემდგომი პასაჟი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან დაკავშირებით. მე ვთვლი, რომ სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულებაა, მაშინ, როდესაც მას შეუძლია გააკეთოს შესაბამისი ფინანსური რესურსის მობილიზება, ამ ადამიანებს დაუდგეს გერბით და ვუსურვებ ყველა შემდგომ მთავრობას განურჩევლად იმისა, რომელი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები იქნებიან, რომ ასეთი ნაბიჯები გადადგან. მაშინ, როდესაც კაპიტალური ხარჯების ნაწილშიც ჩვენ აბსოლუტურად ღიად ვთქვით, რომ კაპიტალური ხარჯებიც გაიზრდება, ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად ღია და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის პირველ რიგში, რომ ქართული ბიზნესი იყოს უფრო ძლიერი, რამე თუ მან შეძლოს უფრო მეტი სამუშაო ადგილების შექმნა. რეფორმა ეს იყო, რასაც აანონსებდა არსებული თუ მომავალი მთავრობებისთვის გიორგი გახარია და რთული არ დაეთანხმა ამ მოწოდებაში ან სურვილში პრემიერ-მინისტრს, მით უმეტეს მე გულწრფელად წუხარ, რომ წინასაარჩევნო პერიოდი პრემიერ-მინისტრს და ამ კაბინეტს მისცემს საშუალებას მხოლოდ წინასაარჩევნო ბიუჯეტი დაამტკიცოს, რამდენად არის ის რეალისტური და საქმიანი და არაპოპულისტური და წინასაარჩევნო, ამაზე სხვა დროს ვიმსჯელოთ. ბიუჯეტის გარდა მინისტრთა კაბინეტი მთელ ძალისხმევას მიმართავს პროცესების დასასტაბილურებლად, რომელიც მიმდინარე ეკონომიკურ ზრდას უზრუნველყოფს, ანუ დატოვებს იმ ფარგლებში, სადაც არის და შესაბამისად მოვიწონებთ თავს გაურკვეველი გეოგრაფიის რეგიონის ეკონომიკურ ზრდასთან შედარებისას. მიღმა იმისა წარმოუდგენელია არჩევნებამდე 1 წლით ადრე ამბიციური რეფორმისტული ამოცანები დაისახო. რეფორმები და არჩევნები ეს იგივეა, რაც ნუ რა გითხრათ. ზეთი და წყალი, ან სულაც ასანთი და დენთი ან საწვავი. აქ არაფრით არ ჯდება ლოგიკა და ფაზლი, ამიტომაც მარტივად და მშვიდად დღის წესრიგი შემდეგია. ლარის კურსის დასტაბილურება, ინფლაციის დაბალი მაჩვენებლის შენარჩუნება, შიდა თუ საგარეო ვალის მაღალი მოცულობის ზრდის ხარჯზე, სოციალური პაკეტების გაზრდა, თან ისე, რომ ბიზნესსაც ძალიან არ დააწვეს, ემად მიშა არ გაახსენდეთ ვინმეს და რუსეთთან ურთიერთობის დასტაბილურება, რუსეთის ფედერაციასთან. ჯამში აი ძირითადი გზავნილებიდან, რომელსაც კიდევ უზივართ ბიუჯეტიდან გამომდინარე, ეს იქნება ამ მთავრობის ძირითადი ამოცანა, ასე ჩანს ამ ეტაპზე და ამ საარჩევნო წლის განმავლობაში, ცხადია სხვა რუტინულ სამუშაოსთან ერთად, რუტინასთან და ფოცხებთან ერთად, ფუიეშმაკს და რუტინა კი იქნება ულმობელი და დღის წესრიგს სამწუხაროდ ის ხშირად დააკორექტირებს.
მომდევნო წლებში საქართველოში ასაკობრივი პენსიის ზრდა შესაძლებელია სპეციალური ფორმულის საფუძველზე მოხდეს. ინიციატივის მიხედვით პენსიების ყოველწლიური გადახედვა მინიმუმ ქვეყანაში საერთო დონის, ინფლაციის შესაბამისად უნდა ხდებოდეს. გუშინ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ საქმიან დილაში ბრძანა, რომ მთავრობას ინდექსაციის პროექტის შესახებ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკებები ჯერ არ დაუსრულებია. კაკაურიძის თქმით, ინდექსაციის კანონპროექტის პარლამენტში ინიციირება სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლომდე მოხდება. პენსიების ინდექსაციის ინიციატივა თავდაპირველად ჯერ კიდევ 2016 წლის ნოემბერში მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გააჟღერა. კვირიკაშვილის განცხადებით, დაგროვით საპენსიო სისტემაზე გადასვლასთან ერთად ქვეყანაში პენსიების ინდექსაციის მოდელიც უნდა დანერგილიყო. დაგროვებითი საპენსიო სისტემა 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა, თუმცა პენსიების ინდექსაციის ზუსტი მოდელი მთავრობას ამ დრომდე არ წარუდგენია და მომავალი წლის ბიუჯეტის სამთავრობო პრეზენტაციისას სხვა ბევრ გაზრდილ ხარჯთან ერთად პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ 2020 წლიდან სწორედ პენსიების ზრდა დაანონსა. კონკრეტულად კი ყველა პენსიონერისთვის საბაზო პენსია იზრდება 20 ლარით, 70 წელზე და 70 წელს ზემოთ ხანდაზმული პირები დამატებით 20 ლარიან დანამატს მიიღებენ, ანუ მათთვის ჯამში პენსია 50 ლარით 250 ლარამდე გაიზრდება. დაგეგმილი ზრდის გამო ჯანდაცვის სამინისტროს მოქალაქეთა საპენსიო უზრუნველყოფა 2020 წელს 2 მილიარდ 230 მილიონი დაждდება, რაც 2019 წელთან შედარებით დაახლოებით 305 მილიონი ლარით მეტია. და ეს ჩვენი შედარებით ექსკლუზივი, რომელსაც სულ მალე ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე. სრულფასოვანი ტერიტორიული აღდგენისთვის, რათა საქართველოს ერთ-ერთი ურთულესი, კი არა და თავისი უმთავრესი ურთულესი პრობლემა გადაჭრას და აღადგინოს სრულფასოვანი სახელმწიფოებრივი ლეგიტიმაცია მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე, ეს რჩება ჩვენს უმთავრეს და ურთულეს პრობლემად. ოკუპანტი ქვეყნის ჩართულობა და მუდმივი ინექცია აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებისა, გარდა კორუფციის მასშტაბური ფაქტებისა, მას ფულის გათეთრების, იარაღით ვაჭრობის და სხვა არალეგალური საქმიანობის საკმაოდ მსხვილ პოლიგონად აქციეს აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, სადაც დომინაცია აქვს ყველას ადგილობრივი აფხაზების ან ოსების გარდა. რთულ ვითარებაშია ადგილობრივი ინფრასტრუქტურაც, სახელმწიფო უწყებები ფაქტიურად დარჩნენ 3 ათეულის წლის წინანდელ აი ამ დონის სერვისებზე თანამოქალაქეების მიმართ. ეპიზოდური ეკონომიკური აქტივობა ძირითადად რუსული გავლენის რამდენიმე ადგილობრივი ბიზნეს დაჯგუფების ხელშია, რომლებსაც ასევე უწევს შეინარჩუნონ თავისი სტატუს-კვო და ბიზნესი. დასტური იმისა, რომ საქართველოს აქვს შანსი გახდეს მიმზიდველი ერთდროს თავისი სრულფასოვანი მოქალაქეებისთვის არსებობს და ამის დასტურია ოსი და აფხაზების მიერ ჩვენი, თუნდაც იგივე ჯანდაცვის სისტემების და დაწესებულებების აქტიური მიმართვიანობა. ჯერ იმედია მალე ვაჭრობაზეც მიდგება და განათლებაც აქტიურობდა გასულ წელს სხვადასხვა პრეფერენციები, თუმცა ჯერჯერობით რაიმე ხელშესახები, რომ აფხაზეთიდან ან ოსეთიდან და ეს ურთულესი თემა წამოსულიყო სტუდენტების ნაკადი, შემჩნეული არ არის და ეს ამბავი ცხადია, ასე სწრაფად ვერც მოხდება. განსხვავებით, როგორც გითხარით, პაციენტებისგან, რომლებიც აქტიურად იყენებენ ერთდროს მათთვის მშობლიური ქართული მედიცინის დაწესებულებას. ცხადია, ეს ჯანმრთელობის თემიდან მომდინარეობს. ჩვენ ასევე კარგად ვიცით და ბევრი მითიც მოგვისმენია საპენსიო უზრუნველყოფაზე ამ რეგიონებში. სწორედ ინდექსაციის თემის შემდეგ სურს დაუბრუნდე საპენსიო უზრუნველყოფის დეტალებს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში, რომელიც სრულად კონტროლდება რუსეთის ფედერაციის მიერ. მიმოქცევაშია რუბლი, რეგულაციების უმრავლესობა კი ფინანსურ სისტემას სრულად რუსეთის ნაწილისას აქცევს და მაინც რამდენია მინიმალური პენსია აფხაზეთში და ცხინვალში, რა ფორმით რიგდება ის და რა სოციალურ დახმარებებს იღებენ ადამიანები, ვინც ოკუპაციო ხაზს მიღმა ცხოვრობენ. მაშასე დღეს რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის, ანუ ცხინვალის რეგიონის შესახებ სანდო სტატისტიკური ინფორმაცია არ არსებობს. დღემდე უცნობია ისიც, თუ ზუსტად რამდენი ადამიანი ცხოვრობს აღნიშნულ ტერიტორიებზე. ოკუპირებულ რეგიონებში სოციალური დახმარების საკითხიც, ისევე როგორც სხვა დანარჩენი საკითხი პირდაპირ რუსეთის ფედერაციაზე არის დამოკიდებული. სხვადასხვა წყაროების მეშვეობით მოვიძიეთ ინფორმაცია იმის შესახებ,
თუ რა არის აქ გაცემული პენსიების ოდენობა. აფხაზეთში დაახლოებით 50,000-მდე ასაკით დადასტურებული პენსიონერი ცხოვრობს, რომელთა უდიდესი ნაწილიც რუსულ პასპორტს ფლობს. რუსული სააგენტო სპუტნიკი იუწყება, რომ 2019 წლის იანვრიდან აფხაზეთში საბაზო პენსია 5,334 რუბლი იქნება, რაც ლარში 254 ლარს შეადგენს. ანუ წელს 1 იანვრიდან თუ სპუტნიკს დავეყრდნობით 254 ლარს იღებს დაახლოებით 50,000 პენსიონერი აფხაზეთში. 2024 წლიდან კი საბაზო პენსიის მოცულობა იზრდება 7,131 რუბლამდე, რაც დღევანდელი კურსით 327 ლარს უდრის. ამასთანავე აფხაზეთში გაიცემა ადგილობრივი პენსიებიც, რაც სხვადასხვა მრავალ კრიტერიუმზე არის მიბმული. საბაზო პენსია, რასაც აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პასპორტის მფლობელი პენსიონერები იღებენ, 1500 რუბლია. ეს არის 1500 რუბლი, რაც ლარებში 68 ლარს და 85 თეთრს შეადგენს. ამავე სისტემით სტაჟისა და დამსახურების მიხედვით ხანდაზმულობის პენსიის დანამატი 200 რუბლს უდრის და ალბათ ეს არის ყველაზე მიახლოებული ინფორმაცია, მისი მოძიებაც შეძლო BMG-მ. წელს აფხაზეთში საბაზო რუსული პენსია არის 254 ლარი და სწორედ ალბათ ეს არის კიდევ ერთი მიზანი და ამოცანა ჩვენი ეკონომიკისთვის და სოციალური დაცვის პოლიტიკის განსაზღვრისას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვიყოთ მაღალშემოსავლიანი ქვეყანა თან ღირსეული მზარდი სოციალური ხარჯებით. შედარებით განსხვავებული ვითარება ბოლომდე რომ იცოდეთ გალის რაიონში, სადაც აღრიცხვიანობის პრობლემასთან ერთად კიდევ ერთი დამამძიმებელი გარემოება არის ის, რომ იქ რუსული პასპორტები, ანუ აქ მაცხოვრებლების გაცილებით მცირე ნაწილს აქვს, შესაბამისად ისინი მხოლოდ აფხაზურ პენსიას იღებენ და სხვა საფეხურებსა და დანამატებს, რაც შეეხება 100 წელზე უფროსების და ომის ვეტერანების 5,000 რუბლის პენსია, მარჩენალ დაკარგული ოჯახებისთვის კი 1000 რუბლის, ანუ 45 ლარისა და 90 თეთრის შემწეობა არის დადგენილი. აი ესეთი ვითარებაა ჩვენს აფხაზეთში. BMG ეცდება შედარებით დაზუსტებული წყაროების დახმარებით გადააზუსტოს საპენსიო უზრუნველყოფის მოცულობები, მათ შორის ცხინვალის რეგიონშიც. შეგერდი შენ კაკაურიძე ახსენე და მინდა რომ გამოვეხმაურო, რადგან ეს თემა გქონდა. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გუშინ გითხრა, რომ ვალი არ იზრდება, თუმცა მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით არის ეს საუბარი და დეტალებზე ცოტა მერე კიდევ ვისაუბრებთ. რაც შეეხება მიმდინარე მონაცემებს, 2019 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 2019 წლის მეორე კვარტალში, ანუ აპრილიდან ივნისის პერიოდში საგარეო ვალი იყო 385 მილიონი დოლარით გაზრდილი და მან ჯამში შეადგინა 18 მილიარდ 200 მილიონი. ვალის ზრდა ძირითადად კომერციული ბანკების და კერძო კომპანიების მიერ აღებულმა სესხებმა განაპირობა. ჯამში 333 მილიონი დოლარი იყო ნასესხები, საგარეო ვალის 30% კი მთავრობის საგარეო ვალზე მოდიოდა. 24% კომერციული ბანკების ვალზე, ვალд ითვლება მათ შორის საზღვარგარეთიდან მოზიდული დეპოზიტების, ხოლო არასაფინანსო კერძო კომპანიების ვალების წილი აქ არის 26%-იანი. 30 ივნისის მდგომარეობით საქართველოს საგარეო ვალი, საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 113% შეადგენს. 2014 წლის ბოლოს ეს მაჩვენებელი, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტთან საგარეო ვალის თანაფარდობა იყო 86%-იანი და ასეთი გვაქვს სურათი, მომავალ წელს პროცენტული მაჩვენებლები შეიცვლება თუ არა, იმ შემთხვევაში თუ ბიუჯეტი გაიზრდება, თავისთავად ნიშნავს, რომ ვალიც თავის მხრივ იზრდება. კი ბატონო, ასეა, ამ თემას ისევ როგორც საკმაოდ საინტერესო სხვა თემატიკას ეკონომიკასთან დაკავშირებით კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდებით უახლოესი 2 საათნახევრის განმავლობაში. მანამდე დანაპირებიც უნდა შევასრულოთ. Forbes-ი საქართველოში 30 under 30-ისთვის ლიდერების შერჩევის პროცესი იწყებს. აპლიკაციის ონლაინ ფორმის შევსება ხვალიდან უკვე შეგეძლებათ ყველას, ვისი წარმატებაც საქართველოს ბაზარზე ადვილად იზომება. მე ამ პროექტზე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, როგორც გუშინ თქვი და აუცილებლად ბევრსაც მოგიყვებით, მაგრამ დეტალურ აღწერას მაინც მივანდო ბანას, რომელიც მათ შორის ტექნიკურ საკითხებშიც გაგარკვევთ და ცხადია ამ პროექტში მონაწილეობის მისაღებად ვეპატიჟებით ახალგაზრდებს აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდანაც ყველას და ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, ვისაც აქვს წვდომა ინტერნეტთან, ეს ყველაფერი იქნება საკმაოდ მარტივად და ჩვენ ამის ასე ვთქვათ ინფორმატიზაციას ჯერ მხოლოდ ვიწყებთ.
ხო, ინტერნეტი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სერთი ანდერს ერთი შესახებ, რომელსაც ამერიკული Forbes-ი და მთელი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის გამოცემები აწყობენ, ვინც იცის რა მნიშვნელობა და რა მასშტაბი აქვს, ადვილად მიხვდება საქართველოსთვის რამდენად მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც ქართული Forbes-ის წრილის ცენტრალური ღონისძიებისათვის ცენტრალური თემაც გახდება, თუმცა ვიდრე იქამდე მივალთ, როგორ და ვის შეუძლია რეგისტრაცია, ეს უნდა გაგაცნოთ. მოკლედ, შერჩევაში მონაწილეობა შეუძლიათ გამომგონებლებს, რომელთა გამოგონებასაც ან უკვე ვიყენებთ, ან სულ მალე დადასტურებულად გამოვიყენებთ. ახალი ტექნოლოგიების შემქმნელებს, რომელთა ტექნოლოგიურ გადაწყვეტაზეც ბაზრის მხრიდან გამოკვეთილი მოთხოვნაა. სპორტსმენებს, მუსიკოსებს, მსახიობებს, რომელთა წარმატებაც მხოლოდ ცნობადობის მაღალი ხარისხით კი არა, მათ შორის შემოსავლების კუთხითაც შთამბეჭდავია. მეცნიერებს, რომელთა მიგნებებიც აღიარებულია საერთაშორისო დონეზე, ან ასეთის დადასტურებული პოტენციალი გააჩნიათ. ასევე ანტრეპრენიორებს, რომლებიც თავიანთი მიდგომებით ბიზნესის წარმოების სფეროში არა მხოლოდ მოგებით გამოირჩევიან, არამედ სტანდარტის ამაღლებას, მაღალი პასუხისმგებლობის განცდის დანერგვას და სხვა დასავლური ღირებულებების დამკვიდრებას ხელს უწყობენ. ბაზარზე თამაშის წესების დამამკვიდრებლები მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელთა გავლენაც განხორციელებული ინიციატივების დონეზე დაითვლება კანონებისა და პოლიტიკის სფეროში. Forbes-ის მიზანი არც მეტი არც ნაკლები არის და ჩვენი მიზანია ვიპოვოთ, გამოვარჩიოთ და გავაცნოთ სრულად ახალი სახეები და სახელები, რომელთა დახმარებით წარმატებაში და მცირეოდენ წულს შევიტანთ. ამით მათი და ჩვენი ყველას წარმატება ბუნებრივია იქნება ხილული, ზუსტად ამ მიზნისთვის შეიქმნა Forbes-ი და ის ქმნის 30 წლამდელთა საზოგადოებას, რომელიც ერთგვარ ქსელს. როგორ გითხრათ, რომელიც 21 საუკუნეში ბიზნესსა და ნებისმიერ სხვა სფეროში წარმატების მიღწევის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა გახლავთ. და ამისთვის აუცილებელია, რომ სპეციალური ფორმაში ავსოთ, კანდიდატები კი არაუმეტეს 29 წლისები უნდა იყვნენ და აუცილებელია ის, რომ სარეკომენდაციო წერილი წარმოადგინოთ. ეს მნიშვნელოვანია მათ შორის იმისთვის, რომ ჟიურიმ, რომელიც პროფესიების მიხედვით იქნება დაკომპლექტებული, 10 ფინალისტი შეარჩიოს. მოკლედ, ძალიან საინტერესო პროცესი იწყება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ჩვენთვის უცხო ადამიანის აღმოჩენას მოვახერხებთ, რომელთაც აუცილებლად გაგაცნობთ. მათ შესახებ მოგიყვებით უახლოეს მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის BMG-ის პლატფორმებზე ახლა კი ჩვენი ვებგვერდის დახმარებით საქმიანი დილის მაყურებლობისათვის მომზადებული ბიზნესის კოლაჟი უნდა ვნახოთ. ეკონომიკის მინისტრი იმედოვნებს, რომ 15 ოქტომბრამდე ანაკლიის კონსორციუმი ვალდებულების შესრულებას შეძლებს, პროექტის ფინანსური დახურვა მოხდება და ხელშეკრულების შეწყვეტის საკითხი დღის წესრიგში არ იქნება. ანაკლიის პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თითოეული დაგვიანებული დღე კი ჩვენი ეკონომიკისათვის დიდი დანაკლისია. ეს ნათიათურნავა გუშინ ფოთში ყოფნისას თქვა. ფოთში ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა ოფიციალურად სწორედ გუშინ გაიხსნა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ინფრასტრუქტურა 25 ჰექტარ მიწის ფართობზე განთავსდება და მშენებლობის ფარგლებში აკვატორიის დაღრმავების შედეგად 60,000 ტონამდე წყალყვების გემის მიღება იქნება შესაძლებელი. პროექტის მიხედვით კი ტვირთბრუნვის 5 მილიონ ტონამდე გაზრდა დაანონსებული და 500 ახალი სამუშაო ადგილი. ფოთის ღრმაწყვოვანი ტერმინალი ვერანაირად ვერ იქნება ანაკლიის კონკურენტი, ეს უკვე საზოგადოებრივი მოძრაობის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ თქვა. ამავე დროს აღნიშნავს, რომ ის მხარს უჭერს ყველა პროექტს, რომელიც საქართველოში კეთდება. საქართველოს ეროვნული ბანკი უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალურ სარეზერვო მოთხოვნას 5%-ით ამცირებს. შესაბამისი განცხადება კობა გონეტაძემ გააკეთა და ის ამბობს, რომ ეს ბანკებს 700 მილიონი დოლარის რესურს გამოუთავისუფლებს, რაც ქვეყნის ეკონომიკის დაკრედიტებას მოხმარდება. იმისათვის, რომ მომავალში ხელი შეუწყოთ ლარის დაუფასურებისგან მომდინარე წნეხის შემცირებაზე, ინფლაციაზე, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება სარეზერვო უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნების 5%-ით შემცირების შესახებ. ამავე დროს გარკვეულწილად უცხოური ვალუტის ლიკვიდობის მიმართულებით შეღავათი მიეცემათ კომერციულ ბანკებს. ეხლა რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 700 მილიონი დოლარის დამატებითი რესურსი, უცხოური ვალუტის რესურსი იქნება შესაძლებელი, რომ გასცენ კომერციულმა ბანკებმა სესხებად. ეს ამავე დროს ნიშნავს, რომ საპროცენტო განაკვეთი ამ უცხოური ვალუტის სესხებზე შემცირდება.
ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ის ნაბიჯები, რომელსაც ეროვნული ბანკი და მთავრობა დგამს, აუცილებლად დაასტაბილურებს სიტუაციას და შემცირებს წნეხს ინფლაციაზე. მისივე შეფასებით ის ფაქტი, რომ 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში ეროვნული ვალუტის კურსი 2 ლარი და 98 თეთრია მითითებული, არ ნიშნავს, რომ მთავრობა მომდევნო წელს სწორედ ამ კურსს ელოდება. კობაგონეტაძე ამბობს, რომ არსებული კურსის ბიუჯეტში დაფიქსირება ჩვეულებრივი ბუღალტრული პროცესია. ეროვნულმა ბანკმა უნდა განახორციელოს სათანადო ზომები იმისათვის, რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია იყოს ამ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში იმ ზომებით, რომელსაც ჩვენ ვიღებთ კოორდინირებაში მთავრობასთან, ჩვენ მივახცევთ სიტუაციის დასტაბილურებას და ინფლაციური წნეხის შემცირებას. დიდი მადლობა. ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის კოორდინაცია დაადასტურა გუშინ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარი ამბობს, რომ მხარს უჭერს კობაგონეტაძის გადაწყვეტილებას სარეზერვო მოთხოვნების შემცირებასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ ფასების სტაბილურობის დასაცავად ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობით მაქსიმალური კეთდება. ჩვენ სრულად გვესმის და ვიაზრებთ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის გაცვლითი კურსი და მასთან დაკავშირებით ფასების ზრდა. ის რაც დღეს ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, ის ნაბიჯები რაც გადადგა, უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნების შემცირება, ჩვენ მთავრობა ამ ნაბიჯს სრულად მიესალმება და მხარს უჭერს. კობაგონეტაძის გუშინ გაკეთებულ განცხადებას პოზიტიური შეფასებები კერძო სექტორისგანაც მოჰყვა. TBC ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე ეროვნული ბანკის ამ გადაწყვეტილებას უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნების 5%-ით შემცირებასთან დაკავშირებით დადებითად აფასებს და აღნიშნავს, რომ ამით ქვეყანაში უცხოური ვალუტის დამატებითი რესურსი გაჩნდება. საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი კი BMG-სთან საუბარში ამბობს, რომ სების ეს გადაწყვეტილება კომერციული ბანკებისათვის დიდი შეღავათი იქნება, რადგან მათ სესხების გასაცემად ახალი რესურსი გამოუჩნდებათ. ეროვნულმა ბანკმა დადებითი შეფასება გუშინ ფიჩის წარმომადგენლებისაგანაც დაიმსახურა საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით. რაც შეეხება დღეს ბაზარზე არსებულ მთავარ გამოწვევებს, ოლგა ოგნატოვა ამბობს, რომ ყველაზე დიდი პრობლემა დოლარიზაციის მაღალი მაჩვენებელი რჩება. ლარის გაუფასურება შესაძლოა დაკავშირებული იყოს რუსულ ავიასანქციებთან. ლარს ჰქონდა მკვეთრი რეაქცია ამ მოვლენაზე, რადგან მცურავი გაცვლითი კურსის პირობებში ეს შესაძლებელია. შესაძლოა ვალუტა უფრო მეტად არის გაუფასურებული, ვიდრე ამას ფუნდამენტური ფაქტორები განაპირობებს. ველოდებით, რომ შემდეგ წელს ლარი გამყარდება თუ საგარეო სიტუაცია დასტაბილურდება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკო გაგუა მიიჩნევს, რომ ლარის კურსი 7-8% ზედმეტად არის გაუფასურებული. მისივე შეფასებით, ლარის კურსის გაუფასურების გამომწვევ მიზეზად ფუნდამენტური ფაქტორები, მთლიანი შიდა პროდუქტის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ვერ მოგვევლინება, რამდენთაც ისინი სტაბილურია. გაგუა ამბობს, რომ სახეზეა გადაჭარბებული რეაქცია ბაზარზე, რისი მიზეზით შეიძლება ლარისადმი დაბალი ნდობა იყოს, რომელიც თავის მხრივ სოციალურმა თუ პოლიტიკურმა მოვლენებმა განაპირობა. ვერ გეტყვით, რომ რაღაც ამინე ინტერვენცია დააკლო ან რაიმე არასწორი ქმედებები მოხდა ისეთი მაკროეკონომიკურად, რომელმაც ეს გარემოებები გამოიწვია. ხშირად ხდება ასეთი გადახრები და ესეთი გადახრების ესე ვთქვათ ბიძგად, ზოგადად რაღაც პოლიტიკური ან რაღაც ისეთი სოციალური გარემოებები იყო, რაც მოხდა ჩვენ შემთხვევაში, როდესაც რუსეთის ემბარგო იმოქმედა ეგრეთ წოდებული ბიძგის ეფექტად. ახლა ამ ცხელი და აქტიური თემების ფონზე ცოტა ტემპი უნდა შევანილოთ. ისტორიას არაერთი ცნობილი ადამიანის პირადი წერილი ახსოვს, რომელიც თითოეულ ჩვენგანზე ემოციურ შთაბეჭდილებას შეიძლება ახდენდეს. მესიჯების ეპოქაში კი წერილებს იშვიათად წერენ, არადა სათქმელი შეიძლება ბევრი იყოს. ამიტომაც კომპანია იულიუს მაინლიმ გადაწყვიტა ცოტა ხნით ცოცხალი ურთიერთობის და პირადი წერილების ეპოქაში დააგვაბრუნოს და ყავის დღესთან დაკავშირებით ადამიანებს პირადი წერილების წერის საშუალება მისცა. მოსწყვიტა სოციალურ ქსელებს და დაეხმარა, რომ ერთი დღით ახლობლებთან ემოციური ურთიერთობა შეინარჩუნონ. ამ კამპანიაში მარიამ ადამიანს ჩაერთო და დეტალებს ახლა მისგან მოვისმენთ. თეთრი ფურცელი, კალმით გადმოცემული ემოცია, ურთიერთობების მნიშვნელობა და ერთი ჭიქაყავა, რომელიც ამ ურთიერთობის შენარჩუნებაში გვეხმარება ერთი დღით. იულიუს მაინლის კამპანიაში ერთიანდება და ცოტა ხნით ცოცხალი კომუნიკაციის სამყაროში გვაბრუნებს, როდესაც ადამიანები ერთმანეთთან მხოლოდ პირადი წერილების საშუალებით ურთიერთობდნენ.
ერთი დღით დავივიწყოთ სოციალური ქსელები, მესენჯერი, ვირტუალური ურთიერთობები და გავიხსენოთ მივიწყებული პირადი წერილების წერის ტრადიცია. დრო, როდესაც ცარიელი ფურცლები კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება იყო და როდესაც ადამიანები უფრო მეტად ენდობოდნენ ერთმანეთს. ასეთია იულიუს მაინლის კამპანიის მთავარი მიზანი, რომელიც ყავის საერთაშორისო დღისთან დაკავშირებით ხორციელდებოდა და მომხმარებლებს მიეცათ საშუალება გახდნენ ხელნაწერის ავტორები, რომლებსაც მათი ახლობლები ალბათ სამუდამოდ შეინახავენ. ასე რომ დღეს ათასობით წერილი დაიწერა, ზოგი უმისამართოდაც და ყველა, ვინც ფიქრობს, რომ ორსიტყვიანი მშრალი მესიჯები და ინტერნეტ ჰოლოგრამები ვერ გამოხატავენ მის სათქმელს, იულიუს მაინლის საშუალებით ფინჯან ყავასთან ერთად დროებით მოწყდნენ თანამედროვე რეალობას. ხშირად გვიწევს ადამიანების მიმართ ამ ესეთი მოკლე ტექტორის შეტყობინებებით ურთიერთობა. იულიუს მაინლმა გადაწყვიტა, რომ დააგონოს ხალხს, რომ ერთ დღით დავივიწყოთ ეს ყველაფერი და უთხრათ ჩვენს ახლობლებს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენ საყვარელ ადამიანებს, ვისთანაც ამდენი ხანია გვინდოდა რაღაცა გვეთქვა და უთხრათ გულშინადების სიტყვები და დაუწეროთ ერთი წერილი, ლექსი ან რამე და ამეთი გამოუხატოთ მათ ეს ჩვენი სიყვარული და ჩვენი ის გულიდან წამოსული სიტყვები, რაც ამდენი ხნის განმავლობაში უნდა გვეთქვა. ეს არის იდეა, რომ რაღაცნაირად უფრო ახლო მივიდეს ადამიანები ერთმანეთთან და სულიერებამ გაიმარჯვოს, ვიდრე დღევანდელმა ტექნოლოგიებში ჩართულმა ადამიანებმა. ზუსტად ამას ემსახურება დღევანდელი დღე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ღონისძიება გავხადოთ მასიური და გავაკეთოთ უფრო მასშტაბური, ვიდრე ოდესმე გაგვიკეთებია. ალბათ არ არსებობს ოჯახი, სადაც წმინდა რელიქვიასავით არ ინახება თუნდაც ერთი ხელნაწერი, რომლის ავტორი საყვარელი ჩვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანია. წერილი, რომელიც სასიამოვნო მოგონებებთან ასოცირდება და რომელიც ყველა სიმდიდრეზე ძვირფასია. სწორედ ამ ტრადიციის აღდგენის მიზნით იულიუს მაინლიმ სასტუმრო ბრიჯ ჰოსტელში ჩარლი ჩაპლინის, ონორე დე ბალზაკის, სტივენ კინგისა და კიდევ არაერთი ადამიანის წერილის გარემოსოში საკუთარის დაწერის და ფინჯან ყავასთან ერთად გულიდან წამოსული სიტყვების გაზიარების შესაძლებლობა მოგცა. დაიწერა არაერთი წერილი ახლობლებისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე დღეში, როდესაც ეს ახლობლები ანონიმურად გაიგებენ, რომ ეს წერილები მათთვის არის მოსული, ძალიან გაუხარდება და ძალიან დიდ ემოციურ მუხტს მიიღებენ. ბრიჯ ჰოსტელის სახელით მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სიამოვნებაა ჩვენთვის, როგორც ჰოსტელისთვის, მით უმეტეს როგორც ახალი ჰოსტელისათვის, ასეთ აქციაში ჩართვა. სიურპრიზი იყო, როცა 21 საუკუნეში დაუბრუნდი რაღაც წინა საუკუნეში, სადაც არ იყო სოციალური მედია და შემიძლია ელემენტარულად წერილით გამოვხატო ჩემი ემოცია და გაუგზავნო ეს ემოცია ჩემ მეგობარს. ყავის საერთაშორისო დღეს იულიუს მაინლი მსოფლიოს 45 ქვეყანაში ერთდროულად აღნიშნავს, მათ შორის საქართველოშიც და ყოველ წელს განსაკუთრებულ და განსხვავებულ აქციას აწყობს, სადაც მთავარ როლს ურთიერთობები და რა თქმა უნდა ჭიქა ყავა იკავებს, რომელიც ისევ და ისევ ამ ურთიერთობების შენერჩუნებაში გვეხმარება. რაც შეეხება იულიუს მაინლის, ბედნურის საოჯახო კომპანია 155 წელზე მეტია ყავის მოხალვისა და ჩაის მოწოდების მიმართულებით მუშაობს. ის პირველი ფართომასშტაბიანი ევროპული ყავის მომხალავი კომპანია, რომელიც მუდმივად ინიციატივებზეა ორიენტირებული და ინარჩუნებს საკუთარი პროდუქციის პრემიალურ ხარისხს. აი ესე კარგი წერილების დროც შეიძლება გქონდეს და ამით აუცილებლად ხელსაყრელი იქნება, თუმცა რა მნიშვნელობა აქვს ამინს? გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობები მაინც უნდა გაგაცნოთ, რომელიც განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უნალექო ამინდი გველოდება წინ და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში 27 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ქობულეთში, ბათუმში 28 გრადუსია ნავარაუდევი, ქუთაისში 10 გრადუსზე ელოდებიან, ზუგდიდში 29 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 28, ოზურგეთში 30, ონში 25, გორში 28, ცხინვალში 27, ისევ როგორც მარნეულში, რუსთავში კი 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალციხესა და ბორჯომში 25 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 18, ახალქალაქში 20, სტეფანწმიდაში 16 და თელავში 26 გრადუსი. თბილისში დღის განმავლობაში ცვალებადი მოღრუბლობაა მოსალოდნელი, უნალექოდ ჩაევრის დღე, სუსტი ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 2 ოქტომბერს დედაქალაქში 27 გრადუსია ნავარაუდები. აი ასეთი ამინდი გველოდება წინ და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო საქმიანი დილის ეთერი, რომელიც სულ რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ განახლდება, იქამდე ფრენების განრიგს უნდა გადავხედოთ, რომელსაც ჩვეულად ავჯორჯია გვაწვდის და ხო მართლა ძალიან კარგი ამბები გვაქვს ამ განრიგის უახლოს მომავალში კიდევ რამდენიმე ავიაკომპანიისგან ველოდებით დამატებით ფრენებს, მოლაპარაკებები დარწმუნებული რომ წარმატებით დასრულდება.
2018 წლის მონაცემებით სახელმწიფო კომპანიების ჯამურმა ზარალმა, როგორც გითხარით, 805 მილიონი ლარი შეადგინა. დოკუმენტშია ნათქვამი ფისკალური რისკების შესახებ 2019-2023-ზე, რომ 2018 წლის ზარალის მეტი წილი მოდის ისეთ კომპანიებზე, როგორც არის საქართველოს რკინიგზა, ენერგოტრანსი, მელიორაცია, საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, მარაბდა კარწახის რკინიგზა. წინა წელს უმსხვილესი სახელმწიფო კომპანიების გაერთიანებაში ეს იყო საპარტნიორო ფონდის ჯამური ზარალი 609 მილიონი ლარი, მათ შორის იყო შეფასება მარაბდა კარწახის რკინიგზა ზარალი 102 მილიონი ლარი. ეს აუხსნელია ამ კომპანიების მესვეურებისგან, რადგან ამ თემასაც მთლიანად აფინანსებს აზერბაიჯანული მხარე. გახლავთ საქართველოს რკინიგზის ზარალი 716 მილიონი ლარი, სახელმწიფო სამშენებლო კომპანიის ზარალი 7 მილიონ ლარამდე, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ასევე სოციალური დანიშნულებით 53 მილიონ ლარამდე, ენერგოტრანსი 27 მილიონი ლარი, მექანიზატორის ზარალი კომპანია, სახელმწიფო კომპანია 31 მილიონი ლარი, რომელიც ასევე სახელმწიფო დანიშნულებისაა და ცალკე გამოსაყოფია უმსხვილესი სახელმწიფო კომპანიების დავალიანებებით. მოკლედ 2018 წელს უმსხვილესი 67 სახელმწიფო კომპანიის მთლიანმა ვალდებულებებმა მთლიან შიდა პროდუქტად მიმართებაში 18.5% შეადგინა. და ბოლო 5 წლის განმავლობაში სახელმწიფო კომპანიების ჯამური ზარალი 2 მილიარდ 600 მილიონ ლარს აღემატება. ეს ინფორმაციისთვის და ექსპერტებისათვის, მათ შორის ყველასთვის, ვინც ასევე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრებზე დადიან და ალბათ ერთადერთს ნაწილი მათთაგანი, ერთადერთ შენატრიან, რომ ქართული ოცნების პარტიულ სიაში მოხვდნენ. მე მაქვს კითხვა დღევანდელი მთავრობის შემადგენლობასთან, ამ მონაცემებს ცხადია გარკვეული ახსნა აქვს. ამას გეუბნებით როგორც ეკონომისტი. ახსნილ არგუმენტებს შორის არის ობიექტური გარემოებების, ნაწილი შევეცადე ჩამომეთვალა. ახსნილ გარემოებებს შორის ნუელით, მაგრამ აუცილებლად იქნება სუბიექტური გარემოებებიც. ცხადია, ხელების გასავსავება გვექნება იმ თემაზე, რომ აქ ეხა კორუფციას აბა რა ესაქმება. მაშინ როცა სულ რაღაც საიუბილეო 7 წლის წინ მხოლოდ ობიექტური მიზეზები იყო იმისა, რომ სახელმწიფო კომპანიები ვაგლახ რომ მაინც არსებობდნენ ამ ფორმით, მაგრამ წერდნენ მოგებას. ასევე რამდენიმე მოექსპერტო სუბიექტისთვის ესეთი რჩევა მაქვს, მე ამ თემებზე რო იტყვიან ჯერ გადატენვაც არ დამიწყია, ეს პირველი. მეორე, საკუთარ ნაშრომების და ნამუშევრების წაკითხვაა საჭირო, სადაც ფისკალური რისკების შეფასების დოკუმენტში მომზადებული ფინანსთა სამინისტროს მიერ ეს ყველაფერი ნათლად და დამაჯერებლად არის აღწერილ ჩამოთვლილი. და ჩემი თუ არ გჯერათ, საკუთარს მაინც დაუჯერეთ და მიხედეთ ამ ამბავს, რომელსაც ასე სწრაფად სამწუხაროდ ვერ მიხედავთ პერიოდულად კი არა და მიშვებული პროცესების და მოშვებული ბიუროკრატიის გამო, რომელიც ძირითადად დემოტივირებული, ინდიფერენტული და ხშირად კორუფციულ მავნებლური გადაწყვეტილებების გამო მიიღება. მეორე, ნუ დავსვამთ მიამიტურ კითხვას, რა სჭირს ლარს? არც არაფერი არ სჭირს, სრულად ვეთანხმები ეკონომიკის მინისტრს, არაფერი არ სჭირს ისეთი, რომ მთავრობამ ვერ მიხედოს, სრული ჭეშმარიტებაა, მაგრამ რთული მისახედია. ძალიან რთული მისახედია, რადგან 1 წელია არჩევნებამდე და რეფორმების გატარება წინასაარჩევნოდ გითხარით, ნამეტანი ამბავი იქნება ნებისმიერი მთავრობისთვის და პრაქტიკულად შეუძლებელიც კი, მით უმეტეს, რომ ამ ფონზე დავიწყეთ იმ გადაწყვეტილებების კორექცია. და ამის დასტური იყო გუშინდელი ერთ-ერთი გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის მიერ, რომელზეც დეტალურად ხვალ ვისაუბრებ, რომელმაც ფაქტიურად სერიოზულად შეაფერხა მათ შორის უცხოური ვალუტის შემოდინება საქართველოში. რატომ იქნა მიღებული აღნიშნული გადაწყვეტილება და თან მხარდაჭერილი საქართველოს მთავრობის მიერ რამდენიმე თვის წინ, რამაც მინიმალური საპროცენტო განაკვეთი და სარეზერვო ნორმა ვალუტაში აუწიეს ბანკებს და შემდგომ რატო იქნა ეს გადახედილი, ამაზე ცხადია, მოვიკითხავთ ყველანაირ კითხვებით იმ პასუხებს, რომელსაც გაემზადეთ და დამაჯერებლადაც უპასუხებთ. გიორგი, მოდი ახლა გადავიდეთ და სხვა თემა გავაგზავნოთ. მე თვითონ Forbes-მა გუშინ ძალიან კარგი მასალა მოამზადა ნინო კუნტრაძის დახმარებით, რომლის მიხედვითაც BMG სატელევიზიო ვერსიას შემოგთავაზებთ. თემა სახელმწიფო მფლობელობაში არსებულ 10 ყველაზე მსხვილ საწარმოს ბრუნვით ეხება და შესაბამისად ყველაზე მეტი დასაქმებულით. მაგრამ აქ არ უნდა გავჩერდეთ და ამ თემას წარმოადგენს ლევან თაღიაშვილი, ამასობაში თათია ჩაფრიჩაძეც ჩაგორთვება და მოგვიყვება ყველაზე მსხვილ დასაქმებულით
დასაქმებულ სახელმწიფო უწყებებზე, რომ დაარწმუნდეთ, რამდენი ადამიანი და პოტენციური ამომრჩეველია დასაქმებული სახელმწიფო უწყებების მხრიდან. ხო, ზუსტად ამდენი, ანა, რახან ახსენე, შეიძლება ცოტა ნაკლებიც იყოს დასაქმებული სახელმწიფო სტრუქტურაში ასევე 7 წლის წინ, როცა ნაციონალურ მოძრაობამ წააგო არჩევნები და ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა, ასე რომ რამდენად არის ეს საარჩევნო საზონი წინააღმდეგობრივად სათქმელია, ის რომ ამ საწარმოების ბალანსი არის მკვეთრად გაუარესებული და ამაში არავისი ბრალი არ არის გარდა სახელმწიფო მოხელეებისა და მმართველობისა, კომპანიებისა, ეს არის ფაქტი და დიდი ალბათობით შესაბამისი დასკვნებიც უახლოეს მომავალში უნდა გაკეთდეს. მოდი კარგი მოусმინოთ ახლა BMG-ს რეპორტიორებს, თათია ჩაფიჩაძე და ლევან თაღიაშვილი, მათ მოამზადეს თემები. ლევან, დილომშვიდობის, თათია მოგესალმები. ჩაშლილად რა დარგებში ოპერირებენ კომპანიები და რამდენია მათი ბრუნვა? საქართველოში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოები 12 სხვადასხვა სექტორში ფუნქციონირებს. მათგან ნახევარზე მეტი ჯანდაცვის და სოციალური დახმარების, კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევის, უძრავი ქონების, იჯარის და მომხმარებლებისთვის მომსახურების გაწევის სფეროში ოპერირებს. საწარმოთა ბრუნვის 30.3%, ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის სექტორზე, 44% ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება და განაწილების, ხოლო 15.1% ვაჭრობის ოპერაციებზე მოდის. საქართველოში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოები ერთ-ერთ ფისკალურ რისკად სახელდება. საწარმოების უმეტესობა უმოქმედო და ხშირ შემთხვევაში წაგებიანიცაა, როგორც ამაზე წეღან ვისაუბრეთ. 2018 წელს აღნიშნული საწარმოებისთვის ხელისუფლების მიერ გაწეული პირდაპირ ფინანსური დახმარების მთლიანმა ოდენობამ 168.9 მილიონი ლარი შეადგინა. ამ თანხიდან 143.5 მილიონი ლარი განისაზღვრა, როგორც კაპიტალ დაბანდება და მთავარი ბენეფიციარები იყვნენ შპს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, მთის კურორტების განვითარების კომპანია და შპს მექანიზატორი. საინტერესო იქნებოდა გაგვეგოთ, რა სარგებელს იღებს სამაგიეროდ ბიუჯეტი ამ კომპანიებისგან, თუმცა ბიუჯეტის 2020 წლის პროექტში ვკითხულობთ, რომ სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით მოქმედი საწარმოების წმინდა მოგების განაწილებისა და გამოყენების შესახებ წინადადებების განხილვისა და გადაწყვეტილების მიმღები კომისიის ხდომა 2018 წელს არ ჩატარებულა. წმინდა მოგების განაწილების შესახებ წარმოადგენელი წინადადებების განხილვა დაგეგმილია 2019 წლის ბოლომდე, ანუ 2017 წლის შემდეგ კონკრეტული რიცხვებიც კი არ ვიცით ამის შესახებ, თუ რას ვიღებთ ამ კომპანიების შენახვით გადასახადის გადამხდელები. რაც შეეხება ყველაზე მსხვილი ბრუნვის მქონე 10 სახელმწიფო საწარმოს, მათი სია ასე გამოიყურება: სააქციო საზოგადოება ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორი თელასი, სადაც სახელმწიფოს 24% აქვს, არის მინორიტარული აქციების მფლობელი, ნავთობისა და გაზის კორპორაცია, საქართველოს რკინიგზა, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა, საქართველოს პოსტა, ინგურჰესი, საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია და ასე შემდეგ. რაც შეეხება კომპანიების ბრუნვას, ის ათეულში 71 მილიონიდან 520 მილიონამდე მერყეობს. ყველაზე მსხვილი კომპანიები ასე გამოიყურება: ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორი, ბრუნვა 520 მილიონი, თელასი თითქმის 500 მილიონი, ნავთობისა და გაზის კორპორაცია 465 მილიონი, საქართველოს რკინიგზა 397 მილიონი, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა კი 192 მილიონი. რაც შეეხება დასაქმებულ ადამიანებს, ამათ კომპანიაში ჯამში 30,000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ყველაზე მსხვილი ბრუნვის მქონე 10 სახელმწიფო საწარმოს შემდეგ ახლა ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი სამინისტროები უნდა გავიცნოთ, სულ რამდენი ადამიანია დასაქმებული 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის მიხედვით. არსებული ინფორმაციის დეტალებით უკვე თათია ჩაფიჩაძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. ეხლა 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის მიხედვით სამინისტროში დასაქმებულთა რაოდენობით თავდაცვის სამინისტრო ლიდერობს. მას ჟამურად 40,646 ადამიანი ყავს დასაქმებული, რომელთა შორის ბუნებრივია შედის ჯარიც. მეორე ადგილზეა შინაგან საქმეთა სამინისტრო, მათ შორის საპატრულო პოლიციის თანამშრომლობით. სტრუქტურაში დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა კი 30,418 შეადგენს. სამეულში მესამე ადგილს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო იკავებს. უწყებაში დასაქმებულ საჯარო მოხელეთა ჯამური რაოდენობა 8,215-ია. 5,168 საჯარო მოხელეა დასაქმებული ფინანსთა სამინისტროში, რომელსაც მცირედით ჩამორჩება იუსტიციის სამინისტრო, სადაც 5,072 პირს აქვს შრომითი კონტრაქტი. გარემოს დაცვაზე და სოფლის მეურნეობაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან 3,464 ადამიანი ზრუნავს, ხოლო ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის საკითხების მოგვარებისთვის უწყებას 2,667 თანამშრომელი ყავს დასაქმებული. 2020 წლის ბიუჯეტის
პროექტის მიხედვით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში მოღვაწეობს 784 საჯარო მოხელე, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში კი 758. შემონათვალში ბოლო ადგილებს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო იკავებს 329 საჯარო მოხელით, რაც შეეხება შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატს, აქ ჯამურად სულ 46 პირია დასაქმებული. ასეთი იყო მოკლე მიმოხილვა სამინისტროების. რომ ეს არიან შტატიანი თანამშრომლებით სამინისტროების მოცულობა წარმოადგენენ, თუმცა არსებობენ ეგრეთ წოდებული დროებით დასაქმებულები, რომელიც ცალკე თემა არის და რომელთან დაკავშირებითაც შესაბამისად ხარჯების დათვლა კიდე ცალკე მათემატიკაა, როგორც იტყვიან ხოლმე. მოკლედ ასეთი არის მონაცემები და საქმიანი დილის ეთერში ჩვენ არა მხოლოდ ამ მონაცემებს უყურებთ, ძალიან საინტერესო თემებს ვცდილობთ რომ არ გამოვაკლდეთ, მით უმეტეს რომ არსებობს პლატფორმები და არსებობს მიდგომები, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობაში არსებულ ძალიან რთულ თემებს ინოვაციურად უდგებიან. ბულინგი ერთ-ერთი მწვავე პრობლემაა, როგორც მთელ სოფლიოში, ასევე საქართველოშიც და ამ პრობლემის აქტუალობა განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მე მგონი ყველა მწვავე დავინახეთ. ახლო წარსულიდან გვახსოვს ისეთი სამწუხარო შემთხვევები, რომელიც სიცოცხლის ხელყოფითაც კი დასრულდა, თვითმკვლელობა იქნება თუ სხვა რამე უბედურება. უკვე მომხდარი შემთხვევები დილიდან უბრალოდ არ დაგამძიმებთ, ამ თემას სხვა დროს მიუბრუნდებით, იქამდე ბულინგის პრევენციაზე და მის აღმოფხვრაზე გვინდა რომ თქვენი ყურადღება გავამახვილოთ. სწორედ ამ თემით ნილონ გურაშვილი გვერდება, რომელსაც ძალიან საინტერესო ადამიანები აღმოაჩინა, რომელსაც ეს თემა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და თან ინოვაციური მიდგომით გადაწყვეტეს პრობლემაზე მსჯელობა. დილამშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ამ თემის ირგვლივ ბევრი კითხვა ჩნდება და პასუხებს რთულად ვიღებთ. თუმცა, ყველა დროში უცვლელი მთავარი კითხვა არის, რა იწვევს სისასტიკეს ბავშვებში, ვინ არის პასუხისმგებელი მსგავსი მოვლენების პრევენციაზე, ან როგორი არის სკოლის, ოჯახის და მთლიანად საზოგადოების როლი პრობლემის დროულად შეფასებასა და აღმოფხვაში. ამ კითხვებზე პასუხისძიებაში 4 სტუდენტმა გადაწყვიტა პრობლემიდან გამოსავალი თავად ეპოვნა და შექმნეს ონლაინ პლატფორმა, რომელიც ბულინგის პოტენციური მსხვერპლისათვის რამდენიმე ტიპის დახმარებას გულისხმობს. დეტალებს ამ პროექტის შესახებ ზეპირად აღარ მოვყვები და ვეცადეთ იდეის ავტორებისგან ერთად სიუჟეტში გვეჩვენებინა ის სქემა და პლატფორმა, რომელიც ახალგაზრდა სტუდენტების ინიციატივით შეიქმნა და ბულინგის საკმაოდ მასშტაბური პრობლემის აღმოფხვაში თუ არა შემცირებაში მაინც თავის წვლილს შეიტანს. ამ თემაზე მათ საუბარი საქმიანი ფორმატის მიუხედავად, როგორც ჩანს, მომავალშიც ბევრჯერ მოგვეწევს და ზერობულის შემქმნელებთან ერთად დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ დიალოგში განათლების სამინისტროც ჩაერთვება. სტუდიაში დისკუსიის გაგრძელებას კი აუცილებლად შევეცდებით. ზერობული.gr ქართულ ინტერნეტ სივრცეში უკვე გამოჩნდა ასეთი არაჩვეულებრივი პლატფორმა, რომელიც იძლევა საშუალებას ბულინგის აღმოსაფხვროდ პრევენციასა და გამოვლენისათვის. მარტივი ავტორიზაციით, ანონიმურობის სრული დაცვით და სწრაფი რეაგირებით საქართველოში უკვე შესაძლებელია ამხილო ბულინგი. საკუთარი უფლებების დაცვაზე ზედმეტი ბიუროკრატიისა და ბარიერების გარეშე საზრუნად 4 სტუდენტი შეიკრიბა და შექმნა პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ დროს შეგიძლია მსხვერპლი თუ ჩაგვრელი ამხილო, ისე რომ მისი იდენტიფიკაცია არ მოხდეს. ბულინგის ფაქტის დარეპორტება არის სრულიად ანონიმური. სკოლის ხარჯს არ შეუძლია გაიგოს ვინ დაარეპორტა, ვინ არის ეს უშუალოდ ფიზიკური პირი და ფიქრობთ, რომ ეს დაეხმარება მათ უფრო მეტად გახსნილები იყვნენ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ზერობულის დამფუძნებლებს პლატფორმაზე დარეგისტრირებული მომხმარებლების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობა აღებული აქვთ. პლატფორმით სარგებლობა ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია, თავარია მოწყობილობა ინტერნეტთან იყოს კავშირში. არ უთითებს არც ახალ გვარს, არაფერს, არც მისი კოდი ფიქსირდება არსად. ფიქსირდება მხოლოდ მესიჯი და საფრთხის დონე. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით დირექტორი იქნება თუ მანდატური მოახდენს შესაბამის რეაგირებას. ზერობული 4 სტუდენტის მიერ შექმნილი პლატფორმა არის, რომელსაც აქვს მკაცრად დაცული უსაფრთხოება, ავლენს ბულინგს და ეხმარება ნებისმიერ ადამიანს დაიცვას საკუთარი უფლება. საქართველოში აღნიშნული პრობლემის გადაჭრის ეს პირველი შესაძლებლობაა. ამიტომ დამფუძნებლები იმედოვნებენ, რომ ინტერესი ნებისმიერი სკოლის, უნივერსიტეტის თუ სხვა დაწესებულებების მხრიდან მაღალი იქნება. მთავრობის პროექტს, რომელიც პენსიის ინდექსაციის საკანონმდებლო ჩანაწერს გულისხმობს, საქართველოს პარლამენტში ოქტომბრის ბოლოსთვის ელოდებიან. იდეის რეალობად ქცევის შემთხვევაში მომდევნო წლებში საქართველოში ასაკობრივი პენსიის ზრდა სპეციალური ფორმულის საფუძველზე მოხდება და მისი ცვლილება ინფლაციაზე იქნება მიბმული. როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ფრენების აღდგენას მიეხმარება როგორც ტურიზმს, ასევე 100,000-ობით ქართველს, რომელსაც გარკვეულ მობილობაში პრობლემები ექნებოდა, რა თქმა უნდა, ამას მივესალმებით. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი
გახარია თქვა, რაც შეეხება რისკებს, მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ქვეყნის ეკონომიკა უნდა იყოს უფრო ჯანსაღი და რისკების მართვის მენეჯმენტი უფრო ხარისხიანი. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით 2020 წლის ბიუჯეტის 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე დაგეგმვა საკმაოდ ამბიციური მიზანია. გახარიამ გუშინ საჯაროდ დადო პირობა, რომ თითოეული კომპანიის პრობლემებს მიექცევა ყურადღება და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ქართული ბიზნესი უფრო ძლიერი იყოს. ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად ენგურჰესმა წელი მოგებით დაასრულა. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული კომპანიის მოგება 2018 წელს 15.6 მილიონი ლარი იყო, 2017 წელს ენგურჰესის ზარალმა 10 მილიონი ლარი შეადგინა, 2016-ში 7.300.000 და 2015 წელს 13.100.000 ლარი. ფინანსთა მინისტრის მოადგილე მიიჩნევს, რომ ლარის კურსი 7-8% ზედმეტად არის გაუფასურებული. ნიკოლოზ გაგუას შეფასებით, ლარის კურსის გაუფასურების გამომწვევ მიზეზად ფუნდამენტური ფაქტორები, მთლიანი შიდა პროდუქტი, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ვერ მოგვევლინება, რამდენადაც ისინი სტაბილურია. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კი საქართველოს სახელმწიფო ბანკის დაარსების 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი 5 ლარის ნომინალის ვერცხლის საკოლექციო მონეტა გამოუშვა. ბლუმბერგის ინფორმაციით, საუდის არაბეთმა სახელმწიფო ნავთობ კომპანია საუდი არამკოს ობიექტზე დრონების თავდასხმის შემდეგ ნავთობის მოპოვება სრულად აღადგინა. Yahoo კი ამასობაში იწყებს რებრენდინგს, ძალიან მაგარს, პლანეტის ერთ-ერთი უძველესი საძიებო სისტემა და ელექტრონული მიმოწერის პოსტის ასევე სტაჟიანი მოთამაშე. მომავლისთვის მზადების მოტივით სრულიად ცვლის ვიზუალს, რომელიც მისი 25 წლიანი არსებობის პირობებში მხოლოდ მეორედ იცვლება. ჯერი იანგის და დევიდ ფილოს მიერ დაარსებული Yahoo შეესწება სრულიად განსხვავებული და როგორც კომპანიის მესვეურები ამბობენ, ახალგაზრდული მეტიც ბავშვურ ანიმაციური მულტფილმის მსგავსი ემოციის შემქმნელი ლოგო წარმოედგინათ. მთლიანად იისფერში გაწყობილი Yahoo-ს ახალი ლოგო Wise და ძახილის ნიშნის გამოკვეთით მართლაც სერიოზულ ეფექტს ქმნის, რომ შეხედავ ამ ლოგოს. მის ავტორებს, უпростоრად რებრენდინგის ავტორებს, საუბარია პენტაგრამის დამფუძნებლების მაიკლ ბეირუტის და ბრიტ კოპსის ნამუშევარზე. სწორედ ისინი ედგნენ სათავეში ამას ყველაფერს. ეს ემოცია გაგიჩნდება მისი ხილვისგან, პირდაპირ Yahoo უნდა შეძახო ალბათ და ესე ბოლომდე და მე მგონი კარგადაც გამოვიდა. გამოვიდა თან ძალიან საინტერესოდ. Yahoo მართლაც ერთ-ერთი უძველესი პროვაიდერია უამრავი სერვისებისა. დღეს თორემ თავის დროზე სხვადასხვა ვებგვერდების კატალოგიც კი იყო. დღეს აშკარად ტონის მიმცემია ბაზარს და ის ფერი ძახილის ნიშანი კიდევ მეტად მიიზიდავს მის დამი ინტერესს და დარწმუნებულები შეგვიძლია ვიყოთ, რომ გაზრდის კაპიტალიზაცია. სხვათა შორის ეს იმ ფონზე, რომ თუ იცით, Forbes-მა ამერიკულმა შეერთებული შტატების 400 უმდიდრესი ადამიანის რეიტინგი მოამზადა და წლევანდელი და მთავარი სიურპრიზი ჯეფ ბეზოსის კვლავ პირველ ადგილზე ყოფნა. ეს მიუხედავად მისი გაყრისა მეუღლესთან, რომელთანაც მრავალ მილიარდიანი ქონება გაიყვეს, 114 მილიარდი დოლარით ბეზოსი კვლავ ლიდერი რჩება უმდიდრეს ამერიკელებს შორის. მისმა მეუღლემ კი მიიღო Amazon-ის 20 მილიონამდე აქცია, რაც არის დაახლოებით კომპანიის 4%. თავად ჯეფ ბეზოსი კი 12% დარჩა ამ კომპანიის აქციებისა, იმ დროისათვის, როცა ბეზოსები ოფიციალურად გაიყარნენ კომპანიის 4%-იანი ღირებულება 38 მილიარდი დოლარი იყო. არც მეტი და არც ნაკლები, ზუსტად ამდენი. ამასობაში შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობის ესკალაციის გამო 2020 წლისათვის გლობალური ეკონომიკის ზრდა შესაძლოა 2012 წლის დროინდელ მინიმუმამდე შემცირდეს. ამის შესახებ Global Economic Outlook-ის კვლევაშია ნათქვამი, რომელსაც სარეიტინგო კომპანია Fitch-ი ადგენს. მოსალოდნელი არის, რომ 2019 წელს მსოფლიო მთლიანი შიდა პროდუქტი გაიზრდება 2.6%-ით, ხოლო 2020 წელს 2.9%-ით. ორივე მაჩვენებელი 2.1%-ით გაუარესებულია წინა ანგარიშთან შედარებით, რომელიც ივლისში იყო გამოქვეყნებული. 2018 წელს გლობალური ეკონომიკა 3.2%-ით გაიზარდა. ანგარიშის თანახმად, დიდი ოცეულის 19 ქვეყანაში 2019 წელს ეკონომიკური ზრდის ტემპები შენელდა და 2020 წლისათვის გაუარესება 16 ქვეყანაში გაგრძელდება. ჩინეთში ეკონომიკური ზრდა ნავარაუდები 6-ის ნაცვლად 5.7% იქნება, ევროზონაში 1.3%-ის ნაცვლად 1.1%, შტატებში კი 1.8%-ით ეკონომიკის ზრდის ნაცვლად 1.7% დაფიქსირდება.
პრემიერ-მინისტრმა გუშინ მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკურ ექსპერტებთან შეხვედრა მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით გამართა, რის შემდეგაც გიორგი გახარიასთვის კითხვების დასმის შესაძლებლობა მედიასაც ჰქონდა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ მიმართულებაზე იყო კითხვები, მათ შორის გახარიამ ბიუჯეტში დაგეგმილი 5%-იანი ეკონომიკური ზრდა შეაფასა. ის იზიარებს ფინანსთა მინისტრის შეფასებას, რომ 5%-იანი ზრდა ამბიციურია, თუმცა ამბობს, რომ ეკონომიკაში მეტი ენერგიის გაჩენისათვის ყველაფერს გააკეთებს. გეთანხმებით, რომ ეს საკმაოდ ამბიციური მიზანია, განსაკუთრებით იმ ფონზე, რაც ახლა რეგიონში ხდება, თუმცა ჩვენ მთავრობა და ამას მე ჩათვალეთ, რომ ღია საჯარო დაპირებას ვიძლევი, მივალთ თითოეულ კომპანიამდე, რომელსაც გარკვეული, შეიძლება ბიუროკრატიული, შეიძლება სუბიექტური პრობლემები აქვს. მივალთ თითოეულამდე და გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეკონომიკაში მეტი ენერგია გაჩნდეს. რა თქმა უნდა, იგივეს გავაკეთებთ საკანონმდებლო რეგულაციების ნაწილში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად ღია და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის პირველ რიგში, რომ ქართული ბიზნესი იყოს უფრო ძლიერი, რამე თუ მან შეძლოს უფრო მეტი სამუშაო ადგილების შექმნა. გიორგი გახარი ასევე დადებითად აფასებს რუსეთთან ფრენების აღდგენის შესაძლებლობას და ამავე დროს ამბობს, რომ ჩრდილოელ მეზობელზე დამოკიდებულების რისკები მთავრობამ უნდა გადაასწყვიოს. როდესაც დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს ფრენების აღდგენა მიეხმარება როგორც ტურიზმს, ასევე ასობით, ათასობით ქართველს, რომელსაც გარკვეულ მობილობაში პრობლემები ექნებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას მივესალმებით, ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს უფრო ჯანსაღი და ჩვენი რისკების მართვის მენეჯმენტი უნდა იყოს უფრო ხარისხიანი. დღევანდელი პროექტი იმის ნათელი მაგალითია, რომ ყველაფერს ვაკეთებთ, რათა საქართველოს საბოლოოდ დაემკვიდროს, გააძლიეროს და განავითაროს თავისი ადგილი ჩვენს ევრაზიულ კორიდორში, რეალურად გავხდეთ ჰაბი. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ფოთის ნავსადგურში ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობის დაწყების ღონისძიებაზე თქვა. ის ამბობს, რომ მთავრობა და პრემიერი ეკონომიკური გუნდი ყველაფერს გააკეთებს საიმისოდ, რომ საქართველოში საპორტო სანავსადგურო ინფრასტრუქტურა, თითოეული პორტი განვითარდეს და შეიქმნას ახალი პორტები. ანაკლიის პორტის და პეის ტერმინალის მასშტაბები არის სრულიად განსხვავებული, ამიტომ ვერ იქნება განხილული ანაკლიის პორტის კონკურენტად. ეს უკვე ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა ფოთში პეის ტერმინალის ახალი პროექტის პრეზენტაციის შემდეგ თქვა. ცქიტიშვილის განცხადებით, პროექტი ფოთის განვითარებისათვის მნიშვნელოვანია, ვინაიდან 2021 წლიდან სამუშაოების დასრულების შემდეგ ადგილზე სულ მცირე 500 ადამიანი დასაქმდება. ცქიტიშვილის განცხადებით, სწორედ მსგავსი პროექტების სიმრავლე რეგიონს საგარეო ვაჭრობის ნაწილად აქცევს და მან გამოთქვა იმედი, რომ ზღვის საპორტო რუკას მალე ანაკლიის პორტით შეუერთდება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი საჰაერო ხომალდების 6 ახალი სადგომი გაიხსნა, რომლის ტერიტორიაც 27,000 კვადრატულ მეტრ ფართობს მოიცავს. პროექტის ფარგლებში ასევე ახალი განათების სისტემების დამონტაჟდება. ახალი სადგომები C კოდის საჰაერო ხომალდებისთვის არის გათვლილი, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო დიდი ხომალდების მიღებას შეძლებს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ჯამში საჰაერო ხომალდების 63 სადგომი აქვს ამ დროისათვის. ინფრასტრუქტურული განვითარების პროექტში ტავ-ჯორჯიამ 8 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადო. დღეს გვაქვს ახალი სადგომების გახსნა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ძალიან სასიხარულო დღეა. ვხსნით 6 ახალ სადგომს. მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, ეს სადგომები გათვალისწინებულია C კოდის თვითმფრინავებისთვის. ეს არის ბოინგები, ეაირბასები, ეს არის ის ბორტები, ის საჰაერო ხომალდები, რომელიც ყველაზე დიდი რაოდენობით, ესე ვთქვათ, ოპერირებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ახალი სადგომების ღირებულება, ჩვენი ინვესტიცია არის 8 მილიონი ლარი. სამუშაოები მიმდინარეობდა 4 თვის განმავლობაში. აღნიშნული სადგომების დამატება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გაზრდის სადგომების რაოდენობას საშუალებას მიცემს, რომ უფრო მეტი საჰაერო ხომალდის მომსახურება მოხდეს. ეს აღნიშნული სადგომები მოწყობილია საერთაშორისო ნორმებით, ადგილობრივი სტანდარტებით და სამოქალაქო ავიაციის მუდმივი ზედამხედველობის ქვეშ იქნება. ყოველთვის მოხდება ზედამხედველობა ინსპექტირების ფარგლებში და ნორმებთან შესაბამისობის დადგენის შემდეგ მივეცით უფლება, რომ სადგომი გახსნილიყო და მიღებული ყოფილიყო საერთაშორისო ფრენა აღნიშნულ სადგომებს. როგორც ტავ-ჯორჯიას გენერალური მენეჯერი თია ზაქარაძე განმარტავს, თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სექტემბერში მგზავრთნაკადის კლება 10 წელია ასეთი უარყოფითი არ ყოფილა. თბილისში კლება 17%-იანია, ბათუმში კი 12%-იანი. მან 9 თვის მაჩვენებლებით შეაჯამა BMG-სთან და მოდით მისი სრული კომენტარი მოვისმინოთ.
სექტემბერში გვაქვს 17%-იანი კლება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და 12%-იანი კლება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში და აქვე გეტყვით, რომ ბოლო 10 განმავლობაში ეს არის პირველად, რომ აი ესე ვთქვათ, ცუდი სტატისტიკები გვაქვს. აგვისტოში იყო 20%-იანი კლება ბათუმში და ვიმედოვნებთ, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდება და ვიმედოვნებთ, რომ 2020 წელს უკვე უკეთესი ციფრები გვექნება. 9 თვეს შეგიჯამებთ და გეტყვით, რომ 9 თვის მონაცემები არის 1%-იანი მატება გვაქვს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და 2%-იანი მატება გვაქვს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. კაკლოვანი კულტურების საქართველოში წარმოების ეფექტიანობა და მარკეტინგი ამ სახელით გუშინ კონფერენცია გაიმართა, რომელსაც კაკლოვანი კულტურის 150-მდე წარმოებელი დარგის სპეციალისტები, ექსპერტები და ასოციაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. იმ ფონზე, რომ როგორც აღმოჩნდა, ნიგზის მოხმარების ზრდასთან ერთად მისი იმპორტი ქვეყანაში სამჯერ არის გაზრდილი, მნიშვნელოვანი იყო ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც 5000 ჰექტარზე კაკლოვანი კულტურებია დანერგი მომავალის პროექტის ფარგლებში ბოლო წლებში გაშენებული. ამ ბაღებიდან ნაყოფი ბაზარზე რამდენიმე წელში მოხვდება, თუმცა იქამდე საინტერესო ამავე ბაზრის მოთხოვნების, მისი შევსების დღევანდელი წყაროების და დარჩენილი ცარიელი სივრცის შესავსები რესურსის ანალიზი. ირაკლი არჯევანიძეს კაკლის და ნუშის ასოციაციის თავმჯდომარეს მას ვისწავლოთ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მადლობა ჩვენთან ერთად. თილამშვიდობის. ვიდრე გუშინდელი კონფერენციის შესახებ გავიგებდით, იქამდე ის ფრუიტმა გამოაქვეყნა მონაცემები, რომ სამჯერ არის გაზრდილი მოხმარება და მათ შორის საქართველოში ვერ ხერხდება, რომ ადგილობრივმა მოსალმა დააკმაყოფილოს მოთხოვნა. ყველაზე მეტი კაკალი შემოგვაქვს, როგორც აღმოჩნდა, უკრაინიდან. რატომ არის საქართველოსთვის ეს ბაზარი ასეთი საინტერესო, ანუ რატომ ირჩევა უკრაინა? დღეს ჩვენ რა რესურსი გვაქვს და რამდენი გვაკლია საიმისოდ, რომ სულ მინიმუმ ადგილობრივი მოთხოვნა მაინც იყოს დაკმაყოფილებული? ეს სტატისტიკა გასაგებია, თუმცა დავამატებ, რომ მხოლოდ უკრაინა არ არის შემოგვიყვება. კი, ბევრი უბრალოდ ყველაზე მსხვილი გეთახმებით, ყველაზე მოთამაშეები ზუსტად ყაზახეთი და უკრაინა არიან. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდა მცდელობა, რომ ჩავსულიყავი უკრაინაში და უბრალოდ შევხვედროდი რაღაცა პარტნიორული თანამშრომლობა აგვეშენებინა ახალი ურთიერთობები, აღმოჩნდა, რომ რეალურად იქაც არ არსებობს ესეთი ჩამოყალიბებული ბაღები, რომელიც კომერციული მიზნებით უდგებიან და ისინი რეალურად ველურად აგროვებენ კაკალს, როგორც რეალურად დღეს ხდება საქართველოში. ყაზახეთში? ყაზახეთშიც იგივე სიტუაციაა, უბრალოდ იქ ბევრი სხვადასხვა ქვეყნიდან მოძრაობს და ხვდება მე ყაზახეთში, სადაც იქ უბრალოდ ტრეიდერები მე ამით ვაჭრობენ და უფრო ადვილია იმათთან, როგორც სავაჭრო პარტნიორებთან ურთიერთობა. თუმცა ყაზახეთში, უკრაინაში კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იქ უბრალოდ აგროვებენ და მე შემგროვებენ. არ არის კონსტრუირებული. გიჩვენთ ფასის გამო და იმის გამო, რომ რეალურად მომწოდებულთან ურთიერთობა არსებობს? მარტივია უკრაინელებთან ურთიერთობა, როგორც აღმოჩნდა ქართველი მწარმოებლებისთვის, შემომტანებისთვის. რადგან უკრაინა მეზობელი ქვეყანაა, იქ ურთიერთობების დამყარება ადვილია და ტრანსპორტირება გაცილებით ნაკლები ჯდება ვიდრე სხვა ქვეყნებიდან. გასაგებია. ირაკლი ბატონო, რითი არის იდენტიფიცირებული და გამოწვეული, რა შეგვიძლია უთხრათ საქმიანი დილის მაყურებელს, რამ გაზარდა სამჯერ მოხმარება ამ მიმართულებით, არის თუ არა იდენტიფიცირებული ძირითადი მიმართულებები, ეს არის წარმოება, ზოგადი მოხმარება, თუ რა არის სხვა? მე არ ვსაუბრობ ჯერ რაიმე ტიპის ბალანსზე ადგილობრივ მოხმარებას ან იმპორტ შორის, ასე სანამ მკითხათ ამაზე მოგვიანებით, რამ გაზარდა ეს მოხმარება ესე დრამატულად? რამდენიმე ფაქტორი გვაქვს გამოყოფილი ჩვენ ასოციაციაში, რომელიც ესე მოკლედ ვეცდები, რომ გითხრათ თქვენს დამაყურებელსაც. ერთი ეს არის ტურისტების ნაკადის გაზრდა, რომელიც პირდაპირ აისახება ქართულ კულინარიაზე, რადგანაც ქართული კულინარია პრინციპში კაკლოვანი პროდუქტების გამოყენებაზე პირდაპირ არის მიბმული. მეორე არის თხილის ექსპორტიორად საქართველოს პოპულარიზაცია, რაც ნიშნავს, რომ თხილის მომხმარებლებს საზღვარგარეთ აქვთ იგივე მოთხოვნები სხვა კაკლოვან კულტურებთან და მათ აქვთ ეს მოთხოვნები ქართულ პარტნიორებთან და შესაბამისად თხილზე მოთხოვნამ განაპირობა, რომ მათ შორის ნიგზის მიმართ არსებობს ინტერესი? არა მხოლოდ ნიგზის, სხვა კულტურების თქვენ თუ გადახედავთ იმპორტ-ექსპორტის სტატისტიკას, ჩვენ გაცილებით მეტი შემოგვაქვს, უпроსტოდ გაცილებით მეტი გაგვაქვს, ვიდრე ჩვენთან ტოვებთ. ამიტომაც რეალურად საქართველოს აქვს ეგ შესაძლებლობა, რომ როგორც ტრეიდერი ჩამოყალიბდეს ესეთი ჰაბად, სადაც უბრალოდ გაატარებს ამ კულტურებს და მიაწვდის სხვა მოთხოვნის მქონე ქვეყნებს, განსაკუთრებით გერმანია, რომელიც ევროპაში ყველაზე დიდი მომხმარებელია კაკლოვანი კულტურების,
სადაც ყველაზე პოპულარული ხდება დიეტური კვება. ეს არის მესამე ფაქტორი, რომელიც კაკლოვანი კულტურების მსოფლიოს მასშტაბით მოხმარებას ზრდის. ეს არის პოპულარიზაცია სხვადასხვა დიეტების და სხვადასხვა კვებითი რაციონების, სადაც კაკლოვანი კულტურები პირველ ადგილზე დგას, თქვათ, ხორცის პროდუქტების ჩამონაცვლებად. გასაგებია. ანუ მთავარი მიზეზი თუ სწორად გავიგე ირაკლი და შემისწორეთ თავად. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს აწარმოებს გარკვეულ რაოდენობას ამ კულტურისა, თუმცა გამომდინარე იქიდან და სწორიც არის, რომ ექსპორტი გაცილებით მიმზიდველია, ვიდრე დატოვო ეს ყველაფერი შედარებით კი არა, კარგა გაყოლა ღარიბ ქართულ ბაზარზე. ის გადის და შესაბამისად მთელი დეფიციტი დანარჩენი ბალანსდება იმპორტით, იქნება ეს თქვენს მიერ ხსენებული ყაზახეთი, უკრაინა თუ სხვა მიმართულებები ასეა. მოდით ესე პესიმისტურად რო არ შევხედოთ, რეალისტურად საქართველოში დარგული ბაღები და ეს პოპულარული რაც გახდა, მოცულობაზე სანამ ვარ, წარმოება დაიწყო ბოლო 5 წლის განმავლობაში. სანამ ქართული ბაღები მსხმოიარობაში შევა, ამას ჭირდება რაღაც პერიოდი, სანამ ექსპორტის უნდა შეივსოს. რეალურად ეს ის პერიოდია, სანამ ქართული პროდუქცია შემოვა ბაზარზე და რეალური სურათი გამოჩნდება მერე, როცა უკვე დაბალანსდება, თქვა, ქართული მიწოდება და რასაჭიროება იქნება უკვე იმპორტის. ანუ მოცულობებიც არა გვაქვს, ირაკლი, სწორად გავიგე. მოცულობები რომ გითხრათ, რეალურად აი საქართველოს წარმოებითი მოცულობები, წარმოებითი მოცულობები ჯერჯერობით არის დაახლოებით 30-დან 50 ტონამდე, რაც პრინციპში საქართველოს ბაზრის რაღაც 10%-იც არ არის. ანუ გამოდის რომ რეალური არის 300-დან 500 ტონამდე, რაც სჭირდება საქართველოს ბაზარს, სწორად გავიგე. ხო, ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი ბალანსდება იმპორტით. ეს არის რაც საქართველოს ბაზარზე მოიხმარება, თუმცა აქ არის კიდევ ერთხელ გეუბნებით მომხმარებლები, რომლებიც ითხოვენ რომ საქართველოსდან გაიტანონ და შესაბამისად ეს დამატებითი იმპულსი არის კიდე იმპორტის, რომ ამით ივაჭრონ და რეალურად ეს კარგია, ცუდი არ არის ნამდვილად. და ხდება არის ფაქტები დაფიქსირებული რეექსპორტისა, ანუ შემოვიდა ძირითადად რეექსპორტის ფაქტები არის დაფიქსირებული, იმიტომ რომ უკრაინული კაკალი გადის შემდეგ ჩინეთში, ესპანეთში, იტალიაში. ანუ ჩვენ ვიძენთ რეალურად წარმოვიდგინოთ ერთი ლოკაცია დიდ რაოდენობას უკრაინიდან, რაღაცა რაოდენობას ყაზახეთიდან. ამისი ალოკაცია ხდება საქართველოში და შემდგომ აქედან რაც რეალურად არის ძალიან დიდი შესაძლებლობა ქართული მწარმოებლებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ალბათ უპირატესობა, გეოგრაფიული ლოკაცია, რომელიც შეიძლება გადათარგმნილი იქნას მეწარმეებისთვის, რომელიც ამას დაახარისხებენ, დამატებით ღირებულებით ჯაჭვს შექმნიან, გადაამუშავებენ და უკვე ასე მიაწვიან პროდუქტს. იმიტომ რეალურად ნედლეულით ჩვენ ვერასდროს ვერ ვაჯობებთ ისეთ მსხვილმიწიან ქვეყნებს, როგორც იგივე უკრაინა და ყაზახეთი, თუმცა ჩვენ გვაქვს ჩვენი უპირატესობები, რომელიც კარგად გამოყენება შეიძლება და ამაზე ჩვენ ასოციაციის ფარგლებში მუშაობთ, რომ ჩვენ წევრებს ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. ჩვენ გადამუშავება ახსენეთ და გადამუშავების ნაწილში დაასახელთ მათ შორის მოთხოვნის, თქვათ, მიზეზები, რატომ გაიზარდა მოთხოვნა. აი გადამუშავების მიმართულებით თუ არის წლებში რაიმე ფორმით სტატისტიკაში ცვლილება, რომ თქვა დავიწყეთ გადამუშავებული ნიგვზის ან კაკლოვანი თქვა ნაყოფის ან გაყიდვა ან ადგილზე მოხმარება და გასაღება, ანუ რა ფორმით ხდება უმეტესად ბაზარზე მოხვედრა. მადლობა. განსაკუთრებით შესამჩნევია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში ნუშის გადამუშავებული პროდუქტები, იმიტომ რომ თქვენს მოგეხსენებათ, ვისაც ლაქტოზის აუტანლობა აქვს, ნუშის რძე არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი შემცვლელი და ვისაც გლუტეინის აუტანლობა აქვს, ნუშის ქვილისგან გამოცხარი ფუნთუშეული არის ყველაზე კარგი ჩამონაცვლებელი. გარდა ამისა, ნუშის ფქვილი გამოიყენება მაკარონების წარმოებაში და რომელიც ასევე ძალიან პოპულარული ხდება ბოლო პერიოდში და ნუშის ზეთი და ნუშის ესენციები გამოიყენება კულინარიაში და კოსმეტოლოგიაში, ფარმაკოლოგიაში, რომელიც ასევე პოპულარული ხდება და კიდევ და უფრო მეტი მოთხოვნა ხდება მსოფლიოში. ჩვენ ასევე ყავს საქართველოში არსებობს წარმოებები, სადაც ნუში გამოიყენება და ეს არის ნუშის პასტა და ნუშის კოსმეტიკური საშუალებები. მოთხოვნა არის შესაბამისად. საქართველოშივე არის მოთხოვნა და არის რამდენიმე ცნობილი ერთ-ერთი განსაკუთრებით ცნობილი მწარმოებელი, რომელიც აწარმოებს ნუშის პასტას, ნუშის კარაქის სახელით და ეს საქართველოს ბაზარზე არსებობს ჩვეულებრივად. მე ასევე ნუშზე გამახსენდა არის სუპერ ამბიციური პროექტი, რომელსაც საჭარა გრუპი უდგა სათავეში, პროექტი უდაბნოს სახით, ეს არის
ამ შემთხვევაში გაშენება ჯერჯერობით, მე მგონი ამ ეტაპზე ვართ, მაგრამ საუბარია ძალიან დიდ მასშტაბებზე. არის თუ არა მსგავსი კიდევ სხვა პროექტები ბატონო? და გუშინა მინისტრმა ახსენა 5000 ჰექტარი მე თავშივე თქვა, ეს დაახლოებით თქვენ გეგმა თქვით რომ ამ ქვეყნებში საიდან ჩვენ შემოგვაქვს კაკალოვანი კულტურების ნაყოფი, გეგმა და სისტემა არსებობს. რა სისტემას ხედავთ დღეს ჩვენ გვაქვს თუ არა იმის ამბიცია რომ რაღაც სისტემატიზება მოვახდინოთ და არის თუ არა ეს 5000 ჰექტარი რაიმე ფორმით დათვლილი, ან რას მოგცემს, ან რამდენით თქვათ შეავსებს, რამდენად ბაზარს ეყოფა და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ თავიდან, რომ რეალურად 5 წლის წინ როცა დაიწყო ამ ბაღების გაშენება, საქართველოში არ არსებობდა არანაირი გამოცდილება. დღესაც თუ კი არსებობს რამე არსებობს მხოლოდ მოლოდინი. იმიტომ რეალურად ექსპერიმენტების ფაზაში ვართ. თქვენს კითხვას რაც შეეხება ჩვენი მიზანი, როგორც ნუშის და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის არის სწორედ ეს, რომ გავაერთიანოთ ეს ფერმერები და ჩვენ მივცეთ ეს მიმართულებები და ეს ფერმერები არ გავხადოთ საერთაშორისო ორგანიზაციების საექსპერიმენტო ზაზუნებად, რომლებიც რაღაც ახალ ტექნოლოგიებს მათთვის რა თქმა უნდა კარგია საგამოცდო ველების შექმნა, მაგრამ რეალურად აქ გულისხმობ სხვადასხვა საწამლის საშუალებები, სხვადასხვა ტექნოლოგიები ახალი, რომლის რეალურად ისტორია და გამოცდილება არ არსებობს და ქართველისთვის როგორც ესეთი ამბიციური და ემოციური მწარმოებელიც არის თანახმაა რომ ესეთ ექსპერიმენტებს დათანხმდეს, თუმცა რეალურად კიდევ ერთხელ ეს ინდუსტრია მსოფლიოში ტრადიციული ფორმით არსებობს დიდი ხანია, მაგრამ საქართველოში ამის გამოცდილება არ არსებობს. სახელმწიფომ დაიწყო ბოლო 5 წლის წინ ამ გამოცდილებების უბრალოდ შეგროვება და რაღაც ანალიზები არსებობს, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში ეს რას მოიტანს, ჯერჯერობით არ გვაქვს. სწორედ აქ ხედავთ ჩვენ ასოციაცია ჩვენს მისიას, რომ აი ეს ფერმერები გავაერთიანოთ, ერთი საერთო ხმა კონდეს და ჩვენ ადვოკატირება და გაუწიოთ როგორც სახელმწიფოსთან, ისე უბრალოდ სხვა ტრეიდერებს. ეს იყო ძირითადი გზავნილი, გარდა იმისა, რომ საქართველოს აქვს ყველანაირი პოტენციალი, თქვენ გიმოწმებთ ამ შემთხვევაში, რომ გახდეს რეგიონის ტრეიდერი და დაიჭიროს ეგრეთ წოდებული ჰაბის ნიში, განსაკუთრებით გადამუშავებული და დამატებითი ღირებულებების ჯაჭვის შექმნის პერსპექტივაში. კაკლის და ნუშის ასოციაცია, მისი საქმიანობა, მისი წევრები გახდება BMG-ისთვის საკმაოდ საინტერესო თემა, ისევე როგორც სოფლის მეურნეობის და ზოგადად გადამამუშავებელი მრეწველობის ეს მიმართულება. კაკლის და ნუშის ასოციაციის თავმჯდომარე დღეს პირველად სტუმრობდა მე პირადად ყოველ შემთხვევაში პირველად ირაკლი დავაინტერვიუე, ირაკლი არჯევანიძე, მადლობა მას მომბრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს წევრებს. იმედია გვეტყვით კიდევ მომავალში ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეებს. დიდი სიამოვნებით გეწევით და ვილაპარაკებთ ამას. დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა მარიამ ადემესთან ერთად გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. კომპანია Greenway, რომელიც კურაში 7 დღე 9-დან 12 საათამდე მუშაობს და სრულად მომხმარებელთა მოთხოვნაზეა ორიენტირებული. სიახლეების დანერგვას ქართულ ბაზარზე აგრძელებს და ამჟამად საგანმანათლებლო მიმართულებით აპირებს თავის დამკვიდრებას. გარდა ამ სიახლეებისა, სერვის ცენტრებში მომსახურების კუთხითაც ველოდებით სიურპრიზებს. ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა კომპანიის განვითარების მომხმარებელთა სიამოვნების და ხარისხის ზრდის მიზნით ხდება, როგორც თავად ამბობენ. რა აქტივობებია დაგეგმილი, რას თავაზობს კომპანია Greenway, დეტალებს ახლა მარიამი მოგუყობა, რომელიც ერთ-ერთი სერვის ცენტრიდან გვერდება დილიდან. მარიამ, დილამშვიდობისა. გიორგიანა, დილამშვიდობის. სასიამოვნო სიახლეა Greenway-ის მომხმარებლებისთვის და რა თქმა უნდა, საქმიანი დილის მაყურებლისთვის, მოკლედ 9-დან 1 საათამდე თუ კი ესტუმრებით Greenway-ის სერვის ცენტრს, გარდა იმისა, რომ თქვენ მიიღებთ სასურველ მომსახურებას, ასევე აქ გაგიმასპინძლდებიან უგემრიელესი არომატული ცხელი ყავით, რომ ყავის ლაბორატორიისგან, ასე რომ კომპანია ამ ნაბიჯით ცდილობს საკუთარ მომხმარებლებს ზეიზრუნოს და დილიდან პოზიტიურად და ენერგიულად შეუქმნას განწყობა და ანუ ენერგიით დაიწყონ დილა. გარდა ამისა, რაც შეეხება უშუალოდ აქტივობებს, თქვენ იცით ალბათ, რომ კომპანია Greenway მზაფხულში მასშტაბურ აქციას გაუკეთა ორგანიზება, რომელიც გულისხმობდა, რომ Greenway ყველგან არის და რეგიონის მაცხოვრებლებს მისცეს შანსი დაუფლებოდნენ ახალ პროფესიას და გაევლოთ სტაჟირება, რაც შეეხება უკვე მიმდინარე კამპანიებს. ახლა უკვე დაიწყება კიდევ ერთი მასშტაბური კამპანია, რომელიც გულისხმობს ცნობიერების ამაღლებას მოსახლეობის და ნებისმიერ ადამიანს დაინტერესებულ პირს მცხოვრებლებს უშუალოდ რეგიონების მიეცემათ საშუალება, რომ გაიცნონ თუ რას გულისხმობს ტექნიკური ინსპექტირება, როგორც გზების უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ეკოლოგიური მიმართულებითაც უფრო დეტალურად. რა სიახლეებს გეგმავს კომპანია Greenway? ხატია ყურაშვილი გვეტყვის კომპანია Greenway-ის PR-ისა და კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დილამშვიდობისა ხატია. მადლობა პირველ რიგში უგემრიელესი ყავისთვის და უფრო დეტალურად მოგვიყევი რა სიახლეებს გეგმავთ და რა მიმართულებით ცდილობთ თავის დამკვიდრებას ან გულისხმობს საგანმანათლებლო კუთხით.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დილის ყავით ჩვენ უკვე გავხსნევდით და ეხლა ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე. Greenway-ი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოიარა მთელი საქართველო. ჩვენ ვიყავით დიდ მსხვილ ქალაქებში, რეგიონებში, 16 ქალაქი მოვიარეთ მთელი ზაფხულის განმავლობაში და ადგილობრივ მოსახლეობას შევთავაზეთ სტაჟირების პროგრამა. ამ პროგრამის შედეგად უკვე ჩვენთან სტაჟირება გაიარა 15-მა პირმა და სამომავლოდ დაინტერესების შემთხვევაში მათ ექნებათ შესაძლებლობა რომ დასაქმდნენ Greenway-ში. ახლა ჩვენ უფრო სიღრმისეული მიმართულებით გვინდა უშუალოდ მოსახლეობისთვის ჩავატაროთ კამპანია ცნობიერების ამაღლების, რომ მომხმარებელი უფრო გაეცნოს დეტალებში ტექინსპექტირების მნიშვნელობას, ამ რეფორმის მნიშვნელობას, უშუალოდ ავტომობილების გამართულად გადაადგილების მნიშვნელობას, გზებზე უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და ასევე ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის ჩვენს ქვეყანაში. მოგეხსენებათ, პერიოდულად ქვეყნდება კვლევები და საგანგაშო ვითარება ამ მიმართულებით და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დანიშნულება ამ რეფორმის, რომ ეს მაჩვენებლები გაუმჯობესდეს. გარდა ამისა, ჩვენ ვერ გებით ჩვენი მომხმარებლების საჭიროებებს, ასე ვთქვათ, და ვითვალისწინებთ იმას, რომ დასაქმებული ადამიანების ინტერესსაც და ამიტომ ჩვენი სერვის ცენტრები იხსნება დილის 9 საათიდან ყავასთან ერთად. ასევე თბილისში უკვე 4 სერვის ცენტრი, თბილისის ყველა უბანში, ასე ვთქვათ, როგორც ცენტრალურ უბნებში, ასევე გარე უბნებში მუშაობს დილის 9-დან საღამოს 12 საათზე. ეს ცენტრები არის უნივერსიტეტის ქუჩაზე, ასევე გლდანში მდებარე ჩვენი სერვის ცენტრი, ვარკეთილში და ეხლა დაემართა ახალი მისამართი ლილოს მიმდებარე Greenway-ის სერვის ცენტრი. ხატია, რაც შეეხება უშუალოდ ზაფხულში განხორციელებულ კამპანიაში, უშუალოდ ვიყავით გამშუქებლები, ანუ ყოველ ფეხის ნაბიჯზე ასე დაკვებოდით და გადავნებდით თვალყურს, რომ მოიარეთ მთელი საქართველო. ახლა უკვე ახალ კამპანიასაც შეეხება იგივე ნაბიჯებით წახვალთ ისევ მთელ საქართველოს მოივლით თუ კონკრეტული რეგიონები გაქვთ შერჩეული? ჩვენ ამ ეტაპზე გადავინაცვლეთ იმ რეგიონებში, სადაც უშუალოდ ჩვენი სერვის ცენტრი არ არის. ეს 16 ქალაქი იყო ის ქალაქები, სადაც Greenway-ის სერვის ცენტრებია განთავსებული და იქ ადგილობრივი მოსახლეობისთვის შევიმუშავეთ პროგრამა. ეხლა უკვე უფრო მცირე დასახლებებში გადავინაცვლებთ. მაგალითისთვის შაბათს უკვე დაგეგმილი არის მარტყოფში ასეთი ვიზიტი და ჩვენ ადგილზე ჩავიტანთ იმ აპარატურას, რომელიც პორტატულია და შეიძლება რომ გადავიტანოთ, ვაჩვენებთ როგორ მუშაობს ტექინსპექტირების ცენტრები. ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ გამონაბოლქვის საზომი აპარატი ჩავიტანოთ ადგილზე მოსახლეობასთან, ასევე ჩავიტანოთ ფარებს, რითითაც ვამოწმებთ ის მოწყობილობა, ასევე ვაჩვენოთ ვიზუალურად გარეგანი დათვალიერების დროს რა მოწმდება და უფრო სიღრმისეული ინფორმაცია მივცეთ მოსახლეობას, თუ როგორ მოწმდება, როგორ მოემზადონ ამ პროცესისთვის და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ეს რეფორმა. ჩავაბაროთ ერთგვარი ანგარიში პროაქტიულად მოსახლეობას, რომ უკვე რა შედეგებს მივახციეთ, რამდენი ავტომობილი გავატარეთ ჩვენს სერვის ცენტრებში და ყველა ის მნიშვნელოვანი კითხვა, რაც გაისმება, მივცეთ ამომწურავი პასუხი. ზოგადად რამდენად ინფორმირებულები არიან ტექნიკური ინსპექტორების მიმართულებით, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში? დედაქალაქის და რეგიონების, ასე ვთქვათ, მოთხოვნები განსხვავდება ხოლმე. დედაქალაქში უფრო მრავალფეროვანი არხები არის საკომუნიკაციო და შესაძლებელია უფრო მეტ ინფორმაციას იღებს მოსახლეობა. შესაბამისად, ამჯერად ჩვენი სამიზნე აუდიტორია არის კვლავ რეგიონები. ჩვენ გვინდა რომ გავუთანაბროთ და ასე ვთქვათ, დაეციონ, ცოტა ნათქვამი არის დაეციონ, თუმცა მივცეთ იგივე შესაძლებლობები, რასაც ვაძლევთ დედაქალაქის მოსახლეობას და მივცეთ ეს ამომწურავი ინფორმაცია ტექნიკური ინსპექტირების შესახებ. ჩვენ მუდმივად ვატარებთ პატარა კვლევებს, ვინტერესდებით რა სურს ჩვენ მომხმარებელს და აი ამ მოთხოვნებიდან გამომდინარე მუდმივად ვსთავაზობთ იმ სერვისს, რაც მათ სურთ.
ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ხატია ყურაშვილი, კომპანია Greenways მარკეტინგისა და კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. დარწმუნებული ვარ, კომპანია ამაზე არ გაჩერდება და გააგრძელებს ზრდას, განვითარებას და სიახლეების შეთავაზებას საკუთარი მომხმარებლებისთვის. ჩვენ კი ვადევნებთ თვალს და ჩვენი სატელევიზიო პლატფორმების საშუალებით და ასევე BMG-ს საშუალებით გაგიზიარებთ ყოველ იმ სიახლეს, რასაც შეგვეთავაზებს კომპანია Greenway. მათ შორის შაბათსაც გადავინაცვლებთ ვარტყობში და განახებთ თუ როგორ გადაამზადებს ერთი რეგიონის მაცხოვრებლებს კომპანია Greenway და შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ დანარჩენ რეგიონებშიც. მადლობა მარიამ, ვიცი რომ ყურადღება არ მოაკლდება Greenway-ს, მithumetes ასეთი ყავის ხათრით დარწმუნებული რომ შენ ძალიან ბევრ საინტერესოს მოგყვები კიდევ. ახლა მიწიდან ჰაერში უნდა გადავინაცვლოთ ინდიკოს შემოსვლის ამბავთან დაკავშირებით უახლესი მონაცემები აუცილებლად გვეცოდინება, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. რამდენიმე დღის წინ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მარიამ ქრიუშვილმა მადრიდში ავიაკომპანია Swift Air-ის წარმომადგენლებთან საქართველოში ოპერების დაწყების თაობაზე გამართა მოლაპარაკებები და შესაძლოა რომ ავიაკომპანია Swift Air-სა და Air Europa-ს პარტნიორობით მადრიდით მადრიდის მიმართულებით ავიარეისები დაენიშნოს. ამ საკითხის შესწავლა როგორც ჩანს აქტიურად მიმდინარეობს და იმედია წარმატებითაც დასრულდება. დღეს ოპერირებადი ავიაკომპანიების ფრენების განრიგს კი ტავჯორჯიას დახმარებით გთავაზობთ. სამხედრო აღლუმი 150-ზე მეტი თვითმფრინავით და 500-ზე მეტი ტანკით. ასე შეხვდა 2019 წელს პეკინი კომუნისტური მმართველობის 70 წლის თავისთავად. ზუსტად ამდენი წელია, რაც ჩინეთში კომუნისტური მმართველობა და 1959 წლიდან უცვლელი მმართველი პარტიით ცხოვრობენ იქ და ისე როგორც და სადაც არიან. საუბრეულ კი თქვია ამ თარიღს, მაგრამ შორიდან დასანახად და შესაფასებლად ბევრი კარგი თქმა მე გამიჭირდება. კარგსაც და ცუდსაც თუ მოვასწრებთ აუცილებლად ლუკა პეტრიაშვილი გაგვიზიარებს. სოფლიო როგორც ასეთი იწყება საქმე ინგლისეთში და ვიდრე ჩინეთამდე მივალთ ძალიან ბევრი სასაუბრო დაგვიგროვდა და
და მოდი მაინც ჩვენებური ამბებით დავიწყოთ ბუკა. კომუნიზმს ნატო მირჩევია და ნატოს ამბები იყოს პირველი. ნატო აქაურობას დილამშვიდობის მოგესალმებით. რიგით მეხუთე ვიზიტი არის ჩრდილოატლანტიკური საბჭოსი ბათუმში, ჩვენს მზიან აჭარაში, როგორც ვიცი, ნამდვილი საკალათბურთო ამინდი არის ჩვენ ნატოელი სტუმრებისთვის. აჭარაში და ხვალდაზე გაიმართება ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. იმის გათვალისწინებით მით უმეტეს, რომ ორ თვეში არის ნატოს სამიტი ლონდონში დაგეგმილი და ალბათ ერთ-ერთი წინა მნიშვნელოვანი მოთელვა იქნება საქართველოს ხელისუფლებასა და საქართველოს საზოგადოების წარმომადგენლებსა და ნატოს ელჩებს, ნატოს ხელმძღვანელობას შორის. იმასთან დაკავშირებით თუ რა გახმიანდება და რა გადაწყვეტილებები მიიღება ნატოს სამიტზე, ლონდონის საიუბილეო სამიტზე. რადგან ეს არის ღონისძიება, რომელიც ტარდება ბათუმში, ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტი ბათუმში არ არის მე მგონი შემთხვევითი, იმიტომ რომ შავი ზღვის უსაფრთხოებას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ბოლო პერიოდში თვითონ ნატოს მხრიდან გაძლიერება ხდება რუმინეთის, ბულგარეთის მიმართულებით და საქართველოსთან მიმართებაშიც არის კონკრეტულ ნაბიჯებზე და კონკრეტულ ქმედებებზეც საუბარი. საქართველოს ექნება ახლა მომავალში თუ არა აქვს უკვე ექნება ახლა მომავალში უფრო მეტი წვდომა სადაზვერვო მონაცემებთან დაკავშირებით, ანუ საჰაერო სივრცეში, საზღვაო სივრცეში არსებულ მონაცემებთან მიმართებაში ექნება საქართველოს წვდომა, ასევე უფრო მეტი ინტენსიურობით ჩატარდება წვთნები შავი ზღვის არეალში. მე ვისურვებდი ნამდვილად, რომ კიდევ უფრო დამატებითი ძალისხმევებიც იყოს ამ მიმართულებით გადადგმული, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი თქვათ იქნებოდა ისეთივე როგორც ერთობლივი ნატო საქართველოს სასწავლო ცენტრი, სასწავლელი ცენტრი შეიქმნა, ასეთივე სასწავლელი ცენტრი ან რაღაცა ცენტრი, სრულყოფის ცენტრი იქნას დაფუძნებული და დამკვიდრებული საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე, რომ იქ ადგილზე იყვნენ ჩვენი ნატოელი მოკავშირეები, ნატოს წარმომადგენლები. ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ძალიან დიდი იმედი მაქვს საკმაოდ ესეთი გარკვეულწილად სიხარულით სავსეც, ტკბილი მოგონებით სავსე და ტკბილ მწარე მოგონებაც არის, იმიტომ რომ მახსოვს ნატოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტის დროს როგორ მოხდა დაკავება საჯარო მოხელეების წინა საღამოს, შემდეგ საღამოს და მოკლედ რაღაცა გარკვეული თანხwebdriver იყო და აღრევა იყო, ესე ვთქვათ, იმ მნიშვნელობის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლა მაინც არ შეუშლიან ჩრდილოატლანტიკურ საბჭოს, არ გადაფარავს არც ერთი ნიუსი და იმ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამინდის კარგი იქნება, ვითარებაც შვიდი იქნება და წყნარი და სამუშაო და როგორც წესი და რიგია საქართველოს ისე წარსდგება და არავითარ საბოტაჟური ტიპის მოქმედებებს ადგილი არ ექნება, როგორც შეიძლება იმ პერიოდში ქონდა. მაგრამ რა თქმა უნდა, საქართველოს განცალკევებულად და კონტექსტიდან ამოგლეჯილი ვერ იქნება, როდესაც საუბარი არის შავი ზღვის უსაფრთხოებაზე, რეგიონულ უსაფრთხოებაზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ბუნებრივია. შავი ზღვის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წევრი სახელმწიფოს, ჩვენი პარტნიორი და ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს უკრაინის ვითარება, უკრაინასთან დაკავშირებული მდგომარეობა, უკრაინაში უკრაინისთვის გუშინ ძალიან ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, მიჭირს ახლა რაღაც კონკრეტული შეფასება გავაკეთო ეს ამდენად მნიშვნელოვანი ისტორიული სახიფათო ყველაფერი ერთად აღებული. ეს დოკუმენტი აჩვენებს ამას და დროთა განმავლობაში ვითარება აჩვენებს პრეზიდენტ ზელენსკის ერთ-ერთი დაპირება იყო ამასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად დაასრულებდა ომს აღმოსავლეთ უკრაინაში, დონბასის რეგიონში
რეგიონში და მან მოლაპარაკებები აწარმოა, მოლაპარაკებებში ჩართული იყო უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი ლეონიდ კუჩმა, თითქოს სექტემბერშიც უნდა მოწეროდა ხელი დოკუმენტს, რომელსაც მოეწერა ხელი გუშინ და ამ დეტალებსაც მოგახსენებთ, როგორი ფორმით მოხდა ეს ხელმოწერა, მაგრამ იქ სექტემბრის შუა რიცხვებში არ მოხდა ხელმოწერა. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ის, რომ უკრაინელებს არ სურდათ თანახელმომწერები ყოფილიყვნენ ლუგანსკის და დონეცკის თვითაღიარებული, ასე ვთქვათ, რეჟიმების წარმომადგენლებთან, ამიტომაც მოხდა ეს შემდეგი ფორმით, რომ გაიგზავნა წერილობითი დასტურები, გაიგზავნა ამ მოლაპარაკებების წარმოებელ ლეუთოს წარმომადგენელთან, სადაც ხელს აწეს უკრაინის წარმომადგენელს და წერილობითაც გააგზავნეს ასევე დონეცკის და ლუგანსკის წარმომადგენლებმა. შეთანხმება არ იმასთან დაკავშირებით, რომ 7 ოქტომბრიდან უნდა მოხდეს დაშორიშორება, ძალების დაშორიშორება, ანუ უკრაინამ უნდა გამოიყვანოს შეიარაღება, მძიმე შეიარაღება, მძიმე ტექნიკა, უნდა საბრძოლო მოქმედებები უნდა შეწყდეს. უკრაინის ძალიან პრინციპული პოზიცია არის ის, რომ არ ჩატარდება არჩევნები, ვიდრე და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ემსახურება საგანგებო სტატუსს და ამ ორ რეგიონისთვის საგანგებო სტატუსის მინიჭებას და ამ ორ რეგიონში ვადამდელი არჩევნების ჩატარებას, ადგილობრივი არჩევნების. მაგრამ უკრაინის ხელისუფლებას აქვს პრინციპული პოზიცია, რომ ვიდრე არ მოხდება, თქვათ, ქვეყნის ტერიტორიების დატოვება რუსიის სამხედროების მხრიდან, ყველა უცხო წარმომადგენელი, შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების მხრიდან, ვიდრე არ დადგება უკრაინის შეიარაღებული ძალების კონტროლი უკრაინასა და რუსეთს შორის არსებულ საზღვარზე, მანამდე არავითარ არჩევნებზე საუბარი არ უნდა იყოს. ეს არის გუშინდელი განაცხადი და ეს არის პრეზიდენტ ზელენსკის პრინციპული პოზიცია. თუმცა ამ დოკუმენტის ხელმოწერას დაუყოვნებლივ მოყვა რეაქციები, ძალიან მძაფრი რეაქციები, როგორც საპარლამენტო ოპოზიციის, პეტრო პოროშენკომ და მისმა პოლიტიკურმა ძალამ გააკეთეს ეგრევე განცხადება. პოროშენკომ სულ ცოტა ხნით ადრე სხვათა შორის გახმიანებულ სკანდალების პარალელურად ასევე განაცხადა, რომ ნორმანდიულ 4-ში შეხვედრის ერთ-ერთი შეხვედრის დროს, როდესაც განეხილებოდა ეგრეთ წოდებული შტაინმაიერის ფორმულა, მაშინ ვლადიმერ პუტინმა ღიად თქვა, რომ ეს რეალურად ავაცახსენებელი ლავროვის მიერ დაწერილი ფორმულა, ეს მისი შემუშავებული გეგმაა და ამას პირობითად ქვია გერმანიის პრეზიდენტ შტაინმაიერის ფორმულა. ეს უარყოფილი იქნა, რა თქმა უნდა, რუსეთის ხელისუფლების მაღალი რანგის წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა ოპოზიციის მხრიდან, მოქალაქეების, ნაციონალისტური ძალების მხრიდან შეფასებული იქნა გუშინვე მოინათლა და მანამდეც რა თქმა უნდა, მაგრამ გუშინ უკვე გაფორმდა როგორც პუტინის ფორმულა, ვინაიდან ეს შეიცავს ძალიან ბევრ საფრთხებს. მე არ მინდა პარალელი გავატარო, ალბათ ძალიან ბევრ ჩემს კოლეგას და ისტორიით ცოდნეს და ვისაც გვახსოვს ყველას, ძალიან ბევრი ძიმე პარალელის გატარება შეიძლება და მინდა იმედი ვიქონიო, რომ რეალურად გარემოებები არის, ვითარება არის შეცვლილი და რუსეთი არ არის შეცვლილი ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ თუ უარესობისკენ არ შეიცვალა, რა თქმა უნდა და კი, თვითონ რუსეთის ხელისუფლება უარესობისკენ არის შეცვლილი, მაგრამ იმედი მინდა მაინც ვიქონიო, რომ ასეთი საერთაშორისო თანამონაწილეობით მაინც შესაძლებელი იქნება მშვიდობის დამყარება აღმოსავლეთ უკრაინაში და არ მოხდება ის, რაც დაგვემართა ჩვენ. ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ჰქონდათ საქართველოს წარმომადგენლებს, მათ შორის მეც პირდაპირ ღია სიგნალები და გზავნილები საერთაშორისო ჩვენი მეგობრებისთვის, რომ გაითვალისწინეთ საქართველოს გამოცდილება, როგორ მოიქცა მაშინ რუსეთი, როდესაც ასეთივე ტიპის მსგავსი ტიპის შეთანხმებაზე მოგვაწერიეს ჩვენ ხელი. მე ვისურვებ ერთადერთი იმას, რომ უკრაინაში დამყარდეს მშვიდობა, მაგრამ ეს არის თან ერთი ნაწილი აღმოსავლეთ უკრაინაში, დონეცკში და ლუგანსკში მშვიდობის დამყარება, იქ პეტროვსკოედან და ზოლოტოედან ამ სოფლებიდან შეიარაღებული ძალების გაყვანას და იმ
იმ ესე ვთქვათ დროებითი სიმშვიდის დამყარება არც ერთ შემთხვევაში და ეს დოკუმენტი არც ერთ შემთხვევაში არ მოიცავს ყირიმის ანექსიის უკან დაბრუნებას. ამ დროს სულ უფრო და უფრო ხმამაღლა ისმის საუბრები სანქციების გაუქმებასთან დაკავშირებით. მართალია ევროპელი პოლიტიკოსები ამბობენ ღიად და ხმამაღლა ლიდერები ამბობენ ამის თაობაზე რომ ვიდრე არ მოხდება ყირიმის და სევასტოპოლის უკრაინისთვის დაბრუნება მანამდე სანქციები არ მოიხსნება თუმცა აი ძალიან ისეთი ინტენსიური საუბარიც ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტ ძალას იკრებს სანქციების მოხსნასთან დაკავშირებით. რუსეთის პოზიციონირებაც ამასთან მიმართებაში, სანქციებთან მიმართებაში ბოლო პერიოდში უსმინე და ნახე რამდენიმე ინტერვიუში, რომ ღიად ამბობენ, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან, აი ცნობილი ჯექსონ ვენიკის შესწორება რო იყო და იმ სანქციების ქვეშ იყვნენ, იმ მდგომარეობიდან არც გამოსულან და საერთოდ შეგუებულები არიან, ისინი ძალიან კარგად უყურებენ არ არის ესე მარტივად საქმე ნამდვილად მათი ეკონომიკისთვის, მაგრამ მიზახიან რომ გავიარეთ ეს წლებმა გაიარა და ჩვენ არაფერი არ დაგვაკლდა ამით და არაფერი არ დაზიანდა და საერთოდ ყურადღებას არ ვაქცევთ ისევე როგორც შვიდეულთან უკან მიერთებად ჩვენთვის არანაირად დღის წესრიგში არ დგას. თუმცა ბუნებრივია მთელი მუშაობა ხორციელდება და ვითარდება ამ მიმართულებით რომ ეს სანქციებით შერბილდეს და უკან შემოვიდეს საერთაშორისო ინვესტიციები. რუსეთს აქვს სტრატეგიული პარტნიორობა და მეგობრობა, რა თქმა უნდა, ირანთან, რა თქმა უნდა, ჩინეთთან, რა თქმა უნდა, სირიასთან, რა თქმა უნდა, ჩრდილოეთ კორეასთან, მაგრამ ასაც უნდა რომ ნორმალური და მშვიდი რეჟიმში სანქციები არ იყო შემოღებული კონკრეტული პირების მიმართ, ხო პრიგოჟინის კიდევ ორ კანტორას ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ ესე ქვიათ, მათ დაუწესა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სანქციები, კონკრეტულ პირებს უწესდებათ სანქციები და მერე გარკვეული შეფერხებები, შეზღუდვები უჩნდებათ ფულის ტრანსფერებთან, გათეთრებებთან და წუხდებიან, დისკომფორტი აქვს, შვილები რთულად სწავლობენ, მერე იქ საზღვარგარეთ და ასე შემდეგ ვერ ჩადიან სანახავად და გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ეგენი ვერ ჩავიდნენ 10 კანონმდებელი და დიდი ამბავი ატეხეს რუსებმა და იქნება შესაბამისი რეაგირებაც მათი მხრიდან. ამასობაში მოგეხსენებათ რა შეხვედრებიც იყო გაეროში აღარ გავაგზელებ, ის შეხვედრებიდან გადმოინაცვლა შემდეგ კიდევ ერთი შეკრება შედგა ერევანში, გარკვეულწილად ეკოც იყო რაღაც გარკვეული ნიუ-იორკიდან გამოყოლებული და შედგა შეხვედრა ევრაზიის თანამშრომლობის ფარგლებში, ევრაზიის ეკონომიკური თანამშრომლობის ფარგლებში. ორი სიახლე იყო ამ ღონისძიებაზე, ორი მნიშვნელოვანი სიახლე იყო სხვათა შორის, ერთი რომ სინგაპურის პრემიერ-მინისტრი ცნობილი ლი კვან იუს შვილიშვილი ესწრებოდა ამ პრემიერ-მინისტრის რანგში და მას ესე ვთქვათ როგორც დამკვირვებელს ესე მიიწვიეს უკვე სინგაპური და ამ სტატუსით იქნება როგორც დამკვირვებელი, ხოლო ირანთან გაფორმდა დროებითი, მაგრამ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ძალიან მნიშვნელოვანი ირანისთვის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ირანის პრეზიდენტმა გააგრძელა თავისი რიტორიკა ნიუ-იორკის ჯეტლეგით, ესე ვთქვათ, არ გამოსული ჯერ იქიდან, გააგრძელა ეს ანტიამერიკული რიტორიკა, დოლარის წინააღმდეგ მიმართული რიტორიკა. ამ დროს საზოგადოებისთვის ცნობილი ხდება, რომ თითქმის მიაღწია შეთანხმება საფრანგეთის პრეზიდენტმა ტრამპსა და როჰანის შორის შეხვედრის ორგანიზებაზე 4 პუნქტიანი შეთანხმებაც იყო გამზადებული, რომელიც გულისხმობდა ირანის მხრიდან ბირთვულ პროგრამაზე უარის თქმას, ტერორიზმის მხარდაჭერაზე უარის თქმას და გრძელვადიანად, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობაზე თანხმობას, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებს ამის ყველაფრის სანაცვლოდ და საპასუხო
ვიყოთ, უნდა მოეხსნათ სანქციები ძალიან ახლოს იყო დიდ გამარჯვებასთან, საფრანგეთის პრეზიდენტი დიპლომატიურ გამარჯვებასთან, თუმცა ბოლო მომენტში ირანის პრეზიდენტმა ამასთან ყველაფერს დაკავშირებით უარი თქვა, სამხრივი სატელეფონო საუბარიც კი აღარ გაიმართა, უკვე და გამოვიდა იმ განცხადებით, რომელთაც გამოვიდა. ესევე, როგორც ხედავთ, აქაც ყურადღების ცენტრში იყო ირანის პრეზიდენტი, მას სრულუფლებიანი წევრობის სურვილიც აქვს, სხვათა შორის და საინტერესოა, რომ ამას ყაზახეთის ამჟამინდელი პრეზიდენტი კაზიმ-ჟომრატ ტოკაევი არ ეთანხმება და ყაზახეთი არ ეთანხმება, იქ გაიმართა მათ შორის ორმხრივი შეხვედრა, თუმცა ჯერ არ არის მათი მხრიდან თანხმობა და მზაობა, რომ ირანი სრულფასოვნა და სრულუფლებიანი წევრის სტატუსით შემოუერთდეს ევრაზიის კავშირს. ევრაზიის კავშირზე ბევრი ლაპარაკი არ მინდა ნამდვილად რომ არ გამოგვივიდეს და იმედები რომ არ გაუშვეს არავის და ისევ არ გაიღვიძოს იმ ფრთიანმა ფრაზამ რომ რატო არ შეგვიძლია ჩვენს რომ ევრაზიის კავშირთანაც კარგად ვიყოთ და ევროატლანტიკურ კავშირთანაც კარგად ვიყოთ, იმიტომ არ შეგვიძლია, არ შეიძლება ეს და ამიტომ გადავინაცვლოთ ევროატლანტიკური სივრცისკენ, ევროატლანტიკურ სივრცეში ამერიკის შეერთებულ შტატებში მთელი ძალით ხურდება, ესე ვთქვათ, წინა საარჩევნო სკანდალია მაინც ეს ნამდვილად წინა საარჩევნო ვითარება მთელი ძალით არის ჩვენი სიკეთის არ იყოს ერთი წლით ადრე ისინი ძალიან მაგარი გახურებულები არიან, მაგარ ფორმაში არიან და იქ საუბარი არის იმპიჩმენტზე. ჩვენ უფრო კარგად ვიქცევით, უფრო წნარად ვიქცევით, რაც არ უნდა მოხდეს იმპიჩმენტის თემა არ განიხილება, არავითარ შემთხვევაში ვინც არ უნდა გაუშვან, არ გაუშვან, იმპიჩმენტი არ განიხილება. აი კი იმპიჩმენტი განიხილება, იმიტომ რომ ოპოზიციური დემოკრატების პარტია ძალიან სერიოზულ გავლენებს ფლობს კონგრესს და იქ მათ აქვთ სურვილი რომ შეუტიონ ტრამპს და მის ადმინისტრაციას. ექსპერტების შეფასებით წინა ეთერში ვთქვი რომ ამის პერსპექტივა რეალურად რომ იმპიჩმენტი განხორციელდეს ძალიან დაბალია, არის უფრო მეტი ალბათობა იმისა რომ იმპიჩმენტიდან ამ პროცესიდან მთლიანად ამ პროცესიდან რეიტინგი ამაღლებული და გაძლიერებული და მოღონიერებული გამოვიდეს, თუმცა ეს პრობლემა კიდევ შეეხო ჩემთვის ყველაზე ძვირფას და ყველაზე ფაქის თემას, დიპლომატების თემას. უკრაინაში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ალექსანდრა იოვანოვიჩი იყო გამოწვეული და ეს ამ ლაპარაკის დროს გამომჟღავნდა დამოკიდებულება დონალდ ტრამპის ამ ძალიან გამოცდილი კარიერული დიპლომატის მიმართ, რამაც სხვათა შორის ამერიკულ დიპლომატიურ წრეებში არც თუ ისეთი მარტივი და კეთილგანწყობილი დამოკიდებულება გამოიწვია, მაგრამ ეხლა კიდე მეორე მნიშვნელოვანი განვითარებაა, რომ თავად მაიკ პომპეო ბუნებრივია ხაზზე იყო, ესე ვთქვათ, როდესაც მიმდინარეობდა სატელეფონო საუბარი დონალდ ტრამპსა და ვოლოდიმირ ზელენსკის შორის, შესაბამისად ის იქნება ერთ-ერთი, ვინც უნდა გამოიკითხოს, ასევე ის ადამიანები, ვინც ამზადებდნენ უშუალოდ ამ საუბრის ჩანაწერს, ვინც ამზადებდნენ შეხვედრებს ჩვენმა ძალიან დიდმა მეგობარმა ჩვენი ქვეყნის პატრიოტმა და უკრაინის ძალიან ერთგულმა მეგობარმა კურტ ვოლკერმა ამერიკის შეერთებული შტატების პრესწარმომადგენელმა თანამდებობაც კი დატოვა, ვინაიდან ამ სკანდალთან რაღაც გარკვეულ წილად შეხება ჰქონდა, იმდენი აჩხავლეს აქ, რომ იქ ოფიციალური წარმომადგენლები არავინ არ იყვნენ იმ კონფერენციაზე, რომ გამოუვიდა საბოლოო ჯამში, ახლა კურტ ვოლკერი იპოვის დარწმუნებული ვარ ნამდვილად თავის ღირსეულ გაგრძელებას საქმიანობის, იმიტომ რომ არის ძალიან მაღალი ხარისხის დიპლომატი და ძალიან ძლიერი დიპლომატიური კარიერის პატრონი ადამიანი, მაგრამ ეხლა საუბარი არის სახელმწიფო დეპარტამენტის თანამშრომლების გამოძახებაზე კონგრესში, რასაც კატეგორიულად ეწინააღმდეგება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო. ის
თulis რომ არ უნდა დაუშვას, არ მიცემს მას შესაძლებლობას, რომ დიპლომატების ამ ფორმით გამოძახება მოხდეს და რაღაცა წნეხი, რაც რა თქმა უნდა დემოკრატების მხრიდან გადაითარგმნა და გაფორმდა, რომ აბულინგებს მათი სიტყვებია, ვციტირებ, აბულინგებს საკუთარ თანამშრომლებს, რათა არ ითანამშრომლონ გამოძიებასთან. გამოძიებაში ჩართული ერთ-ერთი შემხებლობა აქვს ასევე ყველასთვის ცნობილ რუდოლფ ჯულიანის, მან დაიქირავა ადვოკატად უოტერგეიტის მთავარი გამომძიებელი და მაგრამ ბავშვი დედაშვილს არ აიყვანს ნამდვილად, მაგრამ ბოლო კეთილია დარწმუნებული ვარ და არჩევნების შედეგები კიდე დრო გავა და გვაჩვენებს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იმპიჩმენტის პროცესი ძალიან შორს არის რეალობისგან, უბრალოდ ეს იქნება პოლიტიკური პროცესი. თუ გვაქვს შესაძლებლობა რომ ამ პროცესს მივდივართ თვალს, არსად აგვეკარგება Brexit-ი დარწმუნებული ვარ, მithumetes რომ თემები ძალიან ბევრი გვაქვს. საკითხი იქაც იდგას სხვათა შორის. ხო, იმპიჩმენტის საკითხი იქაც დგას, მაგრამ ისინი სეტემპით მიდიან, რომ დარწმუნებული ვარ, შემდეგ ეთხოვათისთვისაც შემოგვინახავენ კარკოზირებს და მოდი მათაც მივცეთ ამის შესაძლებლობა. დღეს გაახმიანებს ბოლო სიტყვა სიტყვის 31 ოქტომბრამდე ბოლო სიტყვა იქნება მეც კარგად ამყოფოს, მაგრამ ბორის ჯონსონის ბოლო სიტყვა იქნება რა შეიძლება შეთავაზოს ევროკავშირს. თუმცა სკეპტიციზმი ორივე მხრიდან არის და ამასთან დაკავშირებით ბლოგებში მოგახსენებთ რახან. ბლოგებში, რომელიც Forbes-ზე ქვეყნდება და რა თქმა უნდა, შემდეგ უთხშევათ საოცრად უნდა დაელოდოთ მსოფლიოს როგორც ასეც, რომელიც ბუკა პეტრიაშვილის ხელმძღვანელობით ეს საინტერესო ისტორიებს გვთავაზობს ხოლმე ტრადიციულად. ჩვენ წინ სახალ სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად ღია და ყველაფერს გავაკეთებთ პირველ რიგში, რათა ქართული ბიზნესი იყოს ძლიერი, რამე თუ მან შეძლოს მეტი სამუშაო ადგილების შექმნა. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკის სფეროს ექსპერტებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა. ჩვენი მთავრობა პრემიერ-მინისტრის ეკონომიკური გუნდი ყველაფერს ვაკეთებთ, რომ საქართველოში განვითარდეს საპორტო სანავსადგურო ინფრასტრუქტურა, თითოეული პორტი და შეიქმნას ახალი პორტები, განაცხადა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ფოთის ნავსადგურში ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობის დაწყების ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი და Albright Stonebridge გრუპის ხელმძღვანელი მადლენ ოლბრაიტი ფოთის პორტის გაფართოების პროექტის დაწყებას წერილით მოეხმაურა. სამინისტრო აღნიშნავს, რომ ოლბრაიტი განცხადებაში წერს, რომ ეს პროექტი იმის მანიშნებელია, თურისი მიღწევა შეუძლიათ შეერთებულ შტატებსა და საქართველოს ერთად მუშაობის პროცესში. დედაქალაქში ორბელიანის მოედანზე ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემა მოქმედ და ახალი წესი 200-ზე მეტ საპარკინგე ადგილს შეეხო. თველი საკოორდინაციო შტაბის ინფორმაციით კი კახეთში ყურძნის მოსავლის დიდი ნაწილი უკვე გადამუშავებულია. 1 ოქტომბრის მონაცემებით რეგიონში 195,000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, აქედან 120,000 ტონა რქაწითელია, 63,000 ტონა საფერავი, 4,500 ტონა კახური მწვანე და დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენი. გარდაბნის რაიონში კი სოფელ ნორიოში თანამედროვე სტანდარტების კერამიკული ნაწარმის მწარმოებელი საწარმო გაიხსნება. საწარმო ევროპული ხარისხის კერამიკულ ნაწარმს გამოუშვებს, რომელმაც კონკურენცია როგორც საქართველოში არსებულ კერამიკისა და სამშენებლო ფილების მწარმოებელ ქარხნებს, ასევე სამშენებლო მასალების იმპორტიორ კომპანიებს უნდა გაუწიოს. საწარმო, რომელიც აწარმოებს საქართველოს ფარგლებში ფინანსდება 550,000 ლარის ინვესტიციით კეთდება და იქ 20 ადამიანი უნდა დასაქმდეს. და საქართველოს 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონის პროექტით განაგრძობთ გამოშვებას, რომლის მიხედვით ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 3 მილიარდ 968 მილიონიდან 4 მილიარდ 357 მილიონ ლარამდე იზრდება. ბიუჯეტის პირველადი პროექტის დეტალებს დათია ჩაფიჩაძე გაეცნო და ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. დათია, როგორია ჯანდაცვის ძირითადი პარამეტრები, რომელი პროგრამების დაფინანსება იზრდება დილამშვიდობის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან ერთად გადავალთ და უფრო ცლად ვისაუბრებთ, გეტყვით რომ საარჩევნო წლის დადგომის გათვალისწინებით ალბათ არ არის გასაკვირი, რომ ჯანდაცვის ბიუჯეტი სოციალურ საჭიროებებზე ორიენტირებული, როგორც ჩვენმა მაყურებელმა გვეცის, 1 იანვრიდან იზრდება ასაკით პენსიონერებისთვის პენსია 20 ლარით, ხოლო 1 ივლისიდან კიდევ 30 ლარით, უბრალოდ 20 ლარით იზრდება ყველა ტიპის პენსიონერებისთვის, ხოლო 30 ლარით უკვე ასაკით პენსიონერებისთვის, რაც ნიშნავს, რომ ისინი მიიღებენ 250 ლარს, მაღალმთიან რეგიონებში კი ეს პენსია 300 ლარი გახდება. იანვრიდან 20 ლარით, ხოლო 1 ივლისიდან 30 ლარით გაზრდილ დახმარებებს მიიღებენ მკვეთრად გამოხატული
შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ბავშვები ამ ყველაფერმა კი ბუნებრივია თავის ასახვა პოვა ბიუჯეტში. პირველადი პროექტის მიხედვით მოსახლეობის სოციალური დაცვისთვის გამოყოფილი ხარჯები 2 მილიარდ 784 მილიონიდან 3 მილიარდ 126 მილიონამდე გაიზრდება. აქედან საპენსიო უზრუნველყოფისთვის 2 მილიარდ 230 მილიონი ლარია გათვალისწინებული. 770 მილიონიდან 793-მდე იზრდება მოსახლეობის მიზნობრივი ჯგუფების სოციალური დახმარება, სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვების ზრუნვისთვის გამოყოფილი თანხა კი 37 მილიონ 400.000 ლარს მიაღწევს. ასევე 46 მილიონიდან 58-მდე გაიზრდება სოციალური შეღავათები მაღალმთიან დასახლებებშიც. უპრეცედენტოდ მაღალი ბიუჯეტი იქნება ჯანდაცვის ნაწილშიც მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისთვის გამოყოფილი დაფინანსება 2020 წელს მილიარდ 76 მილიონ ლარს მიაღწევს. უცვლელი რჩება მოსახლეობის საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამისთვის გამოყოფილი თანხა და ის მომავალ წელსაც 754 მილიონია. 4 მილიონით მცირდება C-ჰეპატიტის მართვის ბიუჯეტი, რომლისთვისაც მომავალ წელს მხოლოდ 7 მილიონი იქნება გამოყოფილი ნაცვლად 11 მილიონისა. განახევრდა ასევე ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამის მოცულობაც და ამ მიზნით უკვე 10 მილიონის დახარჯვას გეგმავს უწყება. 45 მილიონიდან 82 მილიონამდე იზრდება სასწრაფო გადაუდებელი დახმარება და ასევე სამედიცინო ტრანსპორტისთვის განკუთვნილი ხარჯები, ხოლო 1,5 მილიონით გაიზრდება სოფლის ექიმის დაფინანსებაც, როგორც ცნობილია, ეს უკანასკნელი მათი ხელფასების 10 ლარით მატებას უნდა მოხმარდეს. და ბოლოს, როგორც 2 დღის წინ მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა, მომდევნო წლის ბიუჯეტში ხარჯები გაიზრდება იძულებით გადაადგილებულ პირთა და მიგრანტთა ხელშეწყობისთვისაც, კერძოდ 47 მილიონ 850.000-დან 66 მილიონ 735.000-მდე. აქედან 61 მილიონი განსახლების ადგილებში დევნილთა შენახვისა და მათი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებისთვის იქნება მიმართული. როგორც უკვე გითხარით, მინისტრის მოადგილე გიორგი წოწყლაური გსტომრობს საქმიანი დილის ეთერში. დიდი მადლობა ბატონ გიორგი თქვენი დროისთვის. ეს იყო შეიძლება ითქვას მშრალი რიცხვები ბიუჯეტიდან, რომელიც განხილვაც ფაქტობრივად შეთანხმებულია უკვე სამთავრობო დონეზე 194 გვერდიან ბიუჯეტში მთავარი გათვლები განათლებასთან და ინფრასტრუქტურასთან ერთად არის ჯანდაცვა ტრადიციულად და სოციალური მომსახურება. მოდით თქვენ რომ გითხრათ უფრო ვრცლად რითი იხელმძღვანელა ჯანდაცვის სამინისტრომ 2020 წლის ბიუჯეტის აგეგმვისას და რა არის ის გათვლა და ის პრიორიტეტები, რასაც ემყარებოდით ასე ვთქვათ მისი შედგენისას. მოგესალმებით. ჯანდაცვის სამინისტროს მთავარი გათვლები იყო საქართველოში არსებული სოციალური მდგომარეობის კიდევ უფრო გაუმჯობესება. ზუსტად ამ კუთხით გადავდგეთ ნაბიჯები, რომ ის მატება ბიუჯეტში, რაც 2020 წლისთვის არის დაგეგმილი, ძირითადად მიმართული ყოფილიყო სოციალური ფენისკენ. ასევე რაც თქვენ თქვით, ის 379 მილიონ ლარამდე გათვალისწინებულია ზუსტად ჩვენი მოსახლეობის იმ სოციალური ფენისთვის, ვისთვისაც ყველაზე უფრო მეტად პრიორიტეტული არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დანახარჯები. რატომ იზრდება ორ ნაწილად იზრდება პენსიაც და სოციალური დახმარებებით შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რატომ 20 ლარი ჯერდა მე 30 ლარი ერთობლივად რო ყოფილიყო ეს ყველაფერი, რატომ არ მოხდა? ეს არის ზუსტად ის ოპტიმალური გათვლა, რაც 2020 წლის ბიუჯეტში შეგვეძლო რომ გვენახა. ბიუჯეტიდან გამომდინარე არის ეს გათვლა, ანუ იმ რესურსიდან რეალურად, რაც მომავალ წელს იქნება. დაყოფა მოხდა პენსიონერების სხვადასხვა კრიტერიუმით, ამას გულისხმობთ რესურსის არსებობა. ჯამში ადამიანების რაოდენობა დაახლოებით რამდენი არის, ანუ რამდენს ეზრდება მხოლოდ 20 ლარი და რამდენს ჯამში 50 ლარი. 1 იანვრიდან 880.000 ადამიანზე მეც მოუწევს საპენსიო ზრდა და სოციალური გასაცემლების და ხოლო 1 ივლისიდან ეს გავრცელდება 450.000 ადამიანზე. აი რატომ 30 ლარი? 20 ლარი პრინციპში ბოლო 3 წლის განმავლობაში ვიცოდით, რომ ყოველწლიურად 20 ლარიანი მატება იქნებოდა და ეს ფინანსთა სამინისტროსაც ჰქონდა წინასწარ ნათქვამი, შეთანხმებული იყო საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ანუ როცა ბიუჯეტის დაგამახდა ხო არის ეს 30 ლარი რის მიხედვით გამოთვალეთ? კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ეს არის ზუსტად ის რესურსი, რა რესურსის გამოყოფა ხო შეიძლება 25 ლარი ყოფილიყო, თქვა ცოტა მეტი ადამიანი, ანუ რითი დაითვალეთ ეგ არის ადამიანების თქვა რაოდენობის და რესურსის რაოდენობით, რესურსის და ეს არის ერთგვარი გააწყუტილება ეკონომიკური გუნდის, სამთავრობო ეკონომიკური გუნდის, ვისთან ერთადაც ეს გააწყუტილება ვიღებთ. ჩვენი გათვლით ეს არის ის ოპტიმალური ვარიანტი იმ რესურსიდან გამომდინარე, რაც 2020 წლის ბიუჯეტში იქნება. ბატონ გიორგი, რამდენიმე პროგრამაზე შემცირებულია ბიუჯეტი, მათ შორის არის C-ჰეპატიტის პროგრამაც, მიუხედავად იმისა, რომ უფრო ცოტა დრო რჩება ამ ელიმინაციის ვადის ამოწურვამდე და არც ისე კარგი შედეგები ჰქონდა წინა წელს თუ გავითვალისწინებთ, ყოველ შემთხვევაში არა ის სამიზნე შედეგები რაც ჰქონდა, რატომ შემცირდა მით უმეტეს რომ დაემატა უფასო კვლევები, რომელსაც ასევე სახელმწიფო იღებდა თავის თავზე, რა გათვლებს ემყარება? კი ბატონო, აქ გვაქვს ესეთი მომენტი. სამეცნიერო კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება და დიაგნოსტიკა და მკურნალობა C-ჰეპატიტის კუთხით შეიძლება
შეიცვალა ეპკლუზას რეჟიმით, რომელი რეჟიმის მოქმედებს ყველა გენოტიპზე, ასე რომ საწყის ეტაპზე გენოტიპის კვლევა აღარ იქნება საჭირო. ასევე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ცეჰეპატიტის მკურნალობა განხორციელდეს პირველადი ჯანდაცვის დონეზეც. შესაბამისად, ხარჯები რა თქმა უნდა შემცირდა და მივიღეთ ის ბიუჯეტი, რაც რეალურად უჭირდება 2020 წელს. ეს იმ ადამიანების რაოდენობას გაწუდება, რაც არის დარჩენილი და რა გასაგებია. ეს მოხდა გამოკვლევებისა და მკურნალობის სისტემის ოპტიმიზაციისა და დახვეწის შედეგად. და ასევე რაც თვალში მოხდა იყო ქრონიკული მედიკამენტების პროგრამის განახევრებული ბიუჯეტი, მიუხედავად იმისა, რომ ათვისების მეჩვენებელი ძალიან დაბალი იყო წინა წლებში, მთავარი პრობლემა რაც მოსახლეობას აწუხებს არის მედიკამენტებზე გაწეული დანახარჯები. ამ ფონზე, როდესაც ვერ ხდება ათვისება და პარალელურად ხდება ბიუჯეტის განახევრება, რასთან არის ეს დაკავშირებული? იმიტომ რომ ათვისების პრობლემა იყო და წელსაც ვერ მოხდება ამ ყოველთვის ათვისება, თუ რატომ შემცირდა და რამდენ ადამიანს ეყოფა ეს თანხმობა? 2018 წლის დეკემბერში სამინისტრომ განახორციელა დაახლოებით 8 მილიონის ტენდერების ჩატარება, რის შედეგადაც ამ წელიწადშიც გადმოყვა წამლების მარაგი. შესაბამისად, წელსაც რაღაც ნაბიჯები უნდა გადავდგათ წამლების შესაძენად და მომავალი წლისთვის რომ გადავხედეთ იმ ბიუჯეტის მოცულობას, აღმოჩნდა რომ 10 მილიონზე მეტი აღარ დაგვჭირდება. არის საჭირო იმ ადამიანების დასაფარად. ასევე მინდა რომ ვკითხოთ ეფექტიანობის კუთხით, ბევრ პროგრამაში შევიდა ცვლილებები, მაგრამ თავარი რა საუბრობთ ამ ხელა ბიუჯეტის მქონე უწყებაზე არის ის, რომ მოსახლეობის კმაყოფილება არც ისე მაღალია და ამას სხვადასხვა კვლევები დასტურებს, მათ შორის NDI. ორი დღის წინ მინისტრმაც გააკეთა განცხადება, რომ ეფექტურობის კუთხით გეგმავთ სამუშაოების განხორციელებას. უშუალოდ რას უკავშირდება სამუშაოები? ის გაკეთებას აპირებთ და ასევე რა გათვლები გაქვთ ასე ვთქვათ ის სამიზნეო. პირველ რიგში 2020 წლისთვის გეგმავთ რაც შეიძლება მეტი ყურადღება მივაქციოთ პირველად ჯანდაცვას. ეს იქნება მთავარი სუსტი რგოლია. აუცილებლად თქვენ იცით რომ რეგიონალური განვითარების სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს ამბულატორიების აღდგენა რემონტზე, შესაბამისად 2020 წლიდან ჩვენ ვიწყებთ უკვე აღჭურვის პროგრამით შესვლას ამ ნაწილში. აღჭურავთ თანამედროვე დონის აპარატურით, ასე რომ აქაც იქნება ძალიან ღირებული ნაბიჯები გადადგმული, ასევე გეგმავთ დევნილების კუთხით, იცით 10 მილიონი არის მომატებული და გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად ეფექტური ვიყოთ ამ მოქალაქეებთან მიმართებაში. გაგაცნობთ დაახლოებით 2500-ზე მეტ საცხოვრებელ ბინას შევიძენთ და გადავცემთ მათ, დაახლოებით 800-მდე სოფლად სახლის პროგრამით გვექნება შენაძენი ფართების და გადაცემული მათზე და კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტს გეგმავთ. ეს იქნება დაკანონების კუთხით და დაახლოებით 3000-ზე მეტ ოჯახს დაუკანონებთ იმ საცხოვრებელ ფართს, სადაც ამ წუთას არიან განთავსებულები. ანუ ეს იქნება დაახლოებით 7000-ზე მეტი ოჯახი, რომელიც დაკმაყოფილდება ამ ჩვენი აქტივობით. და შესაბამისად ფიქრობ, რომ 2020 წელი იქნება განსაკუთრებულად გამორჩეული წელი დევნილების კუთხით. 2020 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით პრემიერმაც, ფინანსთა მინისტრმაც, თითოეულმა მინისტრმა, მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა ერთხმად და ყველამ აღნიშნა, რომ ეს არის სოციალურად მოქალაქეზე ორიენტირებული ბიუჯეტი. თქვენ სამინისტროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცულობის ბიუჯეტი აქვს, ისედაც სხული სამინისტრო და განსაკუთრებული მნიშვნელობის არის. თქვენ საუბარში აღნიშნეთ, რომ რიგ შემთხვევებში იმ ფინანსებიდან გამომდინარე დაგეგმეთ ის მატება იქნებოდა, თქვათ კრიტერიუმების მიხედვით განსაზღვრავთ თვალს შემდეგ რა ფინანსებიც გქონდათ, მაგრამ მაინტერესებს თქვენი ხედვით რა არის ახალი სამინისტროს მომავალი წლის მუშაობაში, ახალ სტრატეგიაში რა გეგმა გაწერეთ, რა გინდათ რომ მიზნად მიიღოთ და აი რაზე დაგაკლდათ თანხას აიმისოთ, რომ აი ეს ფიქრობთ რომ არის მნიშვნელოვანი გასაკეთებელი, მაგრამ უბრალოდ არ არის ბიუჯეტი, ხო, უსაზღვრო ამ ხელა ბიუჯეტის თქვათ ფარგლებშიც მაინც ვერ მოხერხდა რომ მაქსიმუმი გაკეთებულიყო. მოდით ეს შესწორება შევიტან ჩვენ საუბარში. ჩვენ სამინისტროსთვის რაც უნდა გამოყოფილი იყოს ბიუჯეტი, ის ჩვენთვის ათვისებადი არის. თუნდაც კონკრეტულად დევნილების ნაწილში, იცით ხომ, დღესაც როგორი პროტესტი არის, უკვე მე რამდენი ღამე არის სამინისტროში არიან დევნილები. არ გვაქვს ის ბიუჯეტი დღეს საქართველოს, რომ მათ ისინი ერთიანად დავაკმაყოფილოთ, ასე რომ ამ კუთხითაც რა თქმა უნდა
კიდევ უფრო მეტი სურვილი იქნება, რომ რაც შეიძლება მეტი სახსრები იქნეს გამოყოფილი და ვიცით, რომ ყოველწლიურად არ გასულა ჯერ წელი, რომ დევნილებისთვის დამატებითი სახსრები არ გამოყოფილიყო სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაგალითად შარშანას წელსაც დავიწყე კითხვა ამ ფორმით, რომ წელს ყველა აღნიშნა, რომ განსაკუთრებით არის მოქალაქეზე ორიენტირებული. წელს რა არის ის განსაკუთრებული და რა არის ის სიახლე თქვენი სამინისტროს შემთხვევაში? ჩვენი სამინისტროს შემთხვევაში სიახლე ისაა, რომ სოციალური ფონით კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ მომავალი წლისთვის. კიდევ ერთხელ აღვნიშნო პენსიების ზრდა, ასევე დევნილების მიმართულებით გამოყოფილი დამატებითი სახსრები, ასევე სოციალური მუშაკებისთვის დამატებით გამოყოფილი სახსრები, რომელთაც ხელფასი უნდა გაეზარდოთ. სოფლის ექიმებზე ხელფასების ზრდა, ასევე სასწრაფო დახმარების თანამშრომლებზე ხელფასების ზრდა, ეს არ არის სოციალური მიმართულებით გააკეთებული. არა, მე ხარ უფრო არის, უბრალოდ მაინტერესებს თქვენ რას გამოყოფთ და რას აღნიშნავთ. კიდე რაც გავუყავი ამას აღნიშნავ, რა თქმა უნდა და ჩვენი სურვილი იქნება, რაც შეიძლება კიდევ მეტი გავაკეთოთ, ანუ მაგრამ ის ბიუჯეტი რაც 2020 წლისთვის იქნება სამწუხაროდ ამაზე მეც ბოლო კითხვას დაგისვამთ და მე კითხვას აღარ დავსვათ თათიას და ბექას დავუთავ. აი ამ ბიუჯეტით რაც სამინისტროს აქვს სისტემურ მიდგომასთან დაკავშირებით ხარჯები რაზე გადაანაცვლეთ გარდა ინდივიდუალურად ცალკეულ ადამიანზე დამატებითი ვთქვათ შემწეობების პენსიისა თუ ასე შემდეგ დახმარებების გაწევას. აი სამინისტრო სტრატეგიაში რა მოითხოვა კიდევ ხარჯი იმისათვის რომ უკეთესი ჯანდაცვა გქონდეს. რა მოითხოვა კიდევ ერთხელ ვიცახი, ეს არის პირველადი ჯანდაცვა და ასევე ვიცით რომ სასწრაფოები ერთიანდება, იქნება ერთი ქუდის ქვეშ, ასე რომ ამანაც დამატებითი სახსრები მოითხოვა, რათა ოპტიმალურად მომხდარიყო სასწრაფო დახმარების მანქანების გადანაწილება რესპუბლიკის მასშტაბით და ასევე რა თქმა უნდა ძირითადი სახსრები მიემართება შემდგომ მათ განახლებასთან სოციალურ მუშაკებთან დაკავშირებით თუ არის ახალ ბიუჯეტში რამე ჩადება, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან აქტუალური და ეს წეგანაც აღნიშნე, რა თქმა უნდა, იზრდება მეტი ხელფასების სასწრაფოების და სოციალურ მუშაკების სასწრაფო დახმარების თანამშრომლებთათვის 100 ლარით იზრდება, სოფლის ექიმთან მიმართებაში 100 ლარით იზრდება, ხოლო რაც შეეხება სოციალურ მუშაკებს, მათი ხელფასი იქნება 1200 ლარის ფარგლებში, ეს შეეხება სოციალურ მუშაკს და ხოლო უფრო სოციალურ მუშაკის ხელფასი განისაზღვრება 1400 ლარით. რაც მკვეთრილად იგეგმება თანხებში, აი სოციალური სამსახურების ინტენსიურად მიმდინარეობს, მოცემულ ეტაპზედაც არის ტენდერები გამოცხადებული, მათი მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ ყოფილიყო კონფიდენციალური შეხვედრების ოთახები, აქედანაც 48 სერვის ცენტრში მოვახერხეთ უკვე ამ ეტაპზე არის, ასე რომ ვაგრძელებთ და დანარჩენ სერვის ცენტრებშიც იმედი გვაქვს 2020 წლის ბოლომდე დავასრულებთ. ბოლოს მინდა რომ მკითხოთ ძალიან მოკლედ, პირველადი ჯანდაცვა ძალიან რთული თემა, ამ მთელი ამდენი წლის განმავლობაში გვესმის რომ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა, ვაგრძელებთ, ვანახლებთ. აი 2020 წლის ბოლოსთვის რა შედეგს ელოდებით პირველადი ჯანდაცვის კუთხით, რა უნდა იყოს გაუმჯობესებული და რამდენად უნდა იყოს ეს მე ხარჯებში ასახული, რომ უფრო ნაკლები დაეხარჯოს სახელმწიფოსაც თუ კი ეს გაკეთება. დაახლოებით 415 ამბულატორია არის უკვე აშენებული და არის რემონტის პროცესში. ეს ამბულატორიები რა თქმა უნდა აღსაჭურვი არის. გასაკეთებელი არის თითოეულ მათგანზე თავიდან ბოლომდე ხარჯთაღრიცხვა, ის თუ რა აპარატურა უნდა შევიტანოთ, შემდგომ შესაძლებელი არის, ვფიქრობთ, რომ მოვასწრებთ და 415-ში შევძლებთ 2020 წლის მდგომარეობით, რომ დავასრულოთ და შემდგომ კიდევ და კიდევ მეტი გავაფართოვებთ. ჯამში დაახლოებით 1300-დან 1500 ამბულატორიამდე გვექნება მთელი საქართველოს მასშტაბით. აქვე მინდა ვთქვა, ადამიანური რესურსის მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ექიმების გადამზადება და კვალიფიკაციაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, რომელიც გადაწყვეტ როლს თამაშობს. ზუსტად აი ამ მიმართულებით მივდივართ და ამ მიმართულებით დღესდღეობით ნაბიჯებს ჩამოწევთ. ძალიან დიდი მადლობა დონ გიორგი თქვენი დროისთვის. ჩვენ გვინდოდა დღეს მინისტრთანაც გვესაუბრა და უკვე დიდი ხანია გვინდა რომ მინისტრიც იყოს ჩვენი გადაცემის სტუმარი, დარწმუნებული ვარ ეს კომუნიკაცია მასთანაც შედგება და უფრო მეტი ხედვით ახალი მინისტრის პირობებში როგორი იქნება ჯანდაცვის ბიუჯეტი, ამასაც გავაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს. დიდი მადლობა თქვენთვის. პირიქით დიდი მადლობა. მადლობა გიორგი წოცგოლაურ, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჩართულისა სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე იყო საქმიანი დილის სტუმარი. მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას ნახოთ სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებ გვერდზე. სხვათა შორის
BMG სატელევიზიო სეზონზე სტარტი ოფიციალურად 9 სექტემბრიდან აიღო და ვებ გვერდი მთელი ზაფხულის განმავლობაში მაინც უწყոտად აგრძელებდა მუშაობას. ახლა უნდა წარმოგიდგინოთ სექტემბრის ყველაზე რეიტინგული სიუჟეტები, ჩარტები და სტუმრები. დეტალები აქაც ანუკა ჯოხაძე მოგვიმზადა და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა ბექა. BMG-ის ყველაზე ნახვადი სატელევიზიო პროდუქტების ტოპ 10-ში მეათე პოზიციაზეა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან თორნიკე რიჟვაძესთან ინტერვიუ, რომლის ჩაწერაც სექტემბრის დასაწყისში ბათუმში ვიზიტისას მოვახერხეთ. თემა აჭარის მიმდინარე და სამომავლო საინვესტიციო პროექტებია. ინტერვიუს სოციქსელში 5000-ზე მეტი ნახვა აქვს. 5848 ადამიანი კი დაინტერესდა M კვადრატის ახალი ინიციატივით, რომლის ფარგლებშიც სამშენებლო კომპანია სვეტის შეჩერებულ მშენებლობებს დაასრულებს. თემაზე საქმიანი დილაში სტუმრობა მე-9 ადგილს იკავებს და 59 გაზიარება და 123 ემოცია აქვს. BMG-ს ერთ-ერთი არაერთი უცხოური ამბავი ჩუქდება, ხოლმე რომელიც გასული რეიტინგებით, როგორც აღმოჩნდა, მაყურებლისათვის განსაკუთრებით საინტერესოა. როგორ იყო ამ შემთხვევაში სექტემბრის მონაცემები, ანუკა? ანა, მერვე ადგილს სწორედ საქმის კურსის ეთერში გასული მიშა ხაჩიძის სიუჟეტი იკავებს, რომელიც პეკინის ახალ აეროპორტზე გვყვება. აეროპორტის როგორც სიდიდით, ისე განსხვავებული დიზაინით 6000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა. მე-7-ზეა ლევან თაღიაშვილის სიუჟეტი, რომელიც ჩვენი რუბრიკის BMG for Startup-ის ფარგლებში გადავიღეთ. Beauty Lab-ი Facebook-ის ჯგუფში დაწყებულ ბიზნესს სოციქსელში 7626 ნახვა აქვს. დიდი ინტერესი დაიმსახურა სიახლემ, ასევე რომ მე-4 კატეგორიის კომპანიებს ანგარიშგების წარდგენა გადაუვადათ. აუდიტორული კომპანია პაპიაშვილი კონსალტინგ ჯგუფის მმართველმა პარტნიორმა დავით პაპიაშვილმა თემა საქმის კურსში სტუმრობის წესს გაშალა. სტუმრობას 9000-ზე მეტი ნახვა და 119 გაზიარება აქვს. ხუთეულს უცხო ენების ცენტრ IC-ზე მომზადებული ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი ხსნის. როგორ შევარჩიოთ სწორედ უცხო ენების შემსწავლელი ცენტრი. კითხვაზე პასუხით 8977 ადამიანი დაინტერესდა. დიდი გამოხმაურება ჰქონდა ასევე სოციქსელში ნელენე კვანჭილაშვილის ეთერს, რომელმაც თხილის ინდუსტრიას დაუთმო, მთელი ერთი ეთერი რა ხდება ამ მხრივ. ანა, სწორად გახსოვს ამ თემას განსაკუთრებული გამოხმაურება ჰქონდა და 10000-ზე მეტი მაყურებელი უყურებდა. რეიტინგში ამ ეთერთან ერთად მოხდა ანალიტიკის კიდევ ერთი სიუჟეტი. ამ შემთხვევაში საუბარია მიშა ხაჩიძის სიუჟეტზე, რომელიც აუდის მომავლის მანქანებს გვაცნობს. ამ სიუჟეტს 11000 ნახვა, 183 გაზიარება და 182 ემოცია აქვს. როგორც აღმოჩნდა, ავტოინდუსტრია ამ თვეში დიდი პოპულარობით სარგებლობდა ჩვენს მაყურებლებში, რადგან მეორე ადგილიც ამ სფეროს დაეთმო. Setra Comfort Class 515 ავტობუსების მაიბახად წოდებულ მოდელზე მარიამ ადამია გვყვებოდა. სიუჟეტს 16634 ნახვა, 91 გაზიარება და 152 ემოცია აქვს. და ბოლოს პირველი ადგილი ჩვენი პარტნიორის დასპონსორებულ სიუჟეტს ერგო ლევან თაღიაშვილის სიუჟეტს, რომელიც აუდიტორულ კომპანია მურზე და საქართველოში მის გეგმებზე გვყვება 27000-ზე მეტი ნახვა, 30 გაზიარება და 157 ემოცია აქვს. ეს რაც შეეხება სატელევიზიო ნაწილს, ახლა კი გადავიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის განახლებული ვერსია სულ ცოტა ხნის წინ ჩაეშვა. რომელმაც სიახლეებმა დააინტერესა ყველაზე მეტად ჩვენი მაყურებელი მიმდინარე გასული თვის განმავლობაში, ამას უკვე ჩვენი სიუჟეტში ნახავთ. 2019 წლის სექტემბრის მონაცემებით BMG-ის ყველაზე კითხვადი სიახლეებია. სუსმა ორი ბიზნესმენი დააკავა ქართულ ამერიკული სამშენებლო კომპანიის და არგი ჯგუფის დამფუძნებლების დაკავების შესახებ სიახლე 15440 ადამიანმა წაიკითხა და რეიტინგში მე-10 ადგილზეა. ეს საკითხი ვერც ერთმა პრემიერმა გადაწყვიტა, რატომ აქვს სადაზღვევო სექტორს გახარიეს იმედი. სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელის კომენტარით 15592 ადამიანი დაინტერესდა. შემდეგია ხაზარაძე ჯაფარიძის ბრიტანელი ადვოკატი სტივენ კეის განცხადება, რომელიც გახარიას წერილის ექსპერტიზის დასრულების შესახებ გაკეთდა. სიახლეს ვებზე 16527 ნახვა აქვს და რეიტინგში მერვე პოზიციაზეა. 18111 ადამიანი დაინტერესდა ალიბაბას დამფუძნებლის ჯეკ მას თანამდებობის დატოვებით, რომელსაც როგორც აღმოჩნდა, ფულმა ბედნიერება ვერ მოუტანა. მე-4 კატეგორიის კომპანიებს ანგარიშგების წარდგენა გადაუვადდათ. აღნიშნული ცვლილება ვებგვერდის 20064 მკითხველმა წაიკითხა. სიახლემ რეიტინგში მე-6 ადგილი დაიკავა. სად გააგრძელებს საქმიანობას მამუკა ბახტაძე? BMG-ის ექსკლუზივი სექტემბრის მონაცემებით ყველაზე კითხვადი სიახლეების 5-ს ხსნის. ყოფილი პრემიერის გეგმებით 21196 ადამიანი დაინტერესდა. ბოლო-ბოლო უცხოელებს ჩამოვიყვანთ თბილისის მერი კონტრაქტორ კომპანიებს აფრთხილებს. კახაკალაძის განცხადებას 21741 ადამიანმა გადაავლო თვალი.
რადიო ქალაქის პროექტის განხორციელების მიზნით თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ აუქციონში კომპანია ინდუსტრიულმა ქალაქმა გაიმარჯვა. თემურ უგულავამ რადიო ქალაქში 23 მილიონი გადაიხადა. ამ სიახლემ რეიტინგში მესამე ადგილი 22,302 ნახვით დაიკავა. მეორე ადგილზეა პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას დავალება ფინანსთა სამინისტროს, რომელიც უწყება მედია კომპანიების საგადასახადო დავალიანებებთან დაკავშირებით მიიღო. და ბოლოს, სექტემბრის ყველაზე კითხვადი სიახლეა, შრომის კოდექსში შესატანით ცვლილებების შესახებ მომზადებული კანონპროექტი, რომელიც ათასობით მოქალაქეს ერთზე მეტ სამსახურში მუშაობას შეუზღუდავს. სიახლემ პირველი ადგილი 63,285 ნახვით დაიკავა. რამდენიმე წლის წინ საქმიანი დილის ეთერი ტელეპირველზე ახალი დაწყებული იყო. მაშინაც პირდაპირ ეთერში რომ მოვყევით ისტორია იმისა, როგორ ვერ უპასუხა ჩვენს პროდიუსერს ერთ-ერთმა რესპონდენტმა მიზეზით, რომ ძროხას ანაყოფიერებდა. ზუსტად ამ სიტყვებით და ასე არცალიაო. ილია თვარელიძის სტუმრობა მაშინ საქმიანი დილაში მაინც შედგა. დღეს როგორ შეითანხმა ნინო ზამბახიძემ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ორივე სტუდიაში და იმ შედეგებზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც პროფესიით ზოოტექნიკოსმა ხელოვნური განაყოფიერებით მიღებულ გაზრდილ სარგებელს მიაღწია. ნინო დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან საინტერესოა იქიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით რა გამოწვევების წინაშე დღეს ქვეყანა პროფესიულ კადრებთან მიმართებაში, განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ქვეყანაში არის დაახლოებით 1 მილიონი მსხვილფეხარქოსანი პირუტყვი, დაახლოებით 7 მილიონი ცხვარი, 200,000 ღორი და ვეტერინარიის ძალიან დიდი დეფიციტია ჩვენ ქვეყანაში დაახლოებით, აი თითზე ჩამოსათვლელი თანამედროვე ტექნოლოგიების მატარებელი ვეტერინარი შეიძლება 10-15 მოიძებნოს მთელ ქვეყანაში და ისე ზოგადად ვეტერინარიაში დაახლოებით 250 ვეტერინარი გვყავდეს. ეს არის დიდი გამოწვევა, მე ვფიქრობ, ეს უშლის სწორედ მეცხოველეობის განვითარებას ქვეყანაში ხელს, თუმცა არსებობენ ნათელი წერტილები ქვეყანაში, რომლებიც თავიანთი ცოდნით და თავიანთი ძალისხმევით არ ნებდებიან და აგრძელებენ ეს ვთქვათ, იმ დაწყებულ საქმეს, რომელიც ძალიან დიდ გამოწვევად, პრობლემად, ამავდროულად დიდი შრომის ფასად უჯდებათ, მაგრამ მაინც არ ნებდებიან და თვლიან, რომ საქართველოს და ეს ვთქვათ, თუ გინდა რომ ქვეყნის განვითარებაში თავიანთი წვლილი შეიტანონ და დავანახოთ, სწორედ ესე შრომით უნდა იქნას მიღწეული ეს. ილია, ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმები და ის რომ დრო გამონახე და მეც ასე არ მიპასუხე, რომ გასანაყოფიერებელი ყავს ან ძროხა, ან ღორი. ორი სიტყვით პირველი მინდა რომ დარწმუნებულია მაყურებელს ბევრი სმენია, მაგრამ ორი სიტყვით რომ მოვყვეთ თქვენი მეურნეობის შესახებ, რას აკეთებთ? ხო, ორი სიტყვით, ძალიან ბევრი სიტყვით სიტყვება ჩვენ მეურნეობაზე, ბევრის რამის თქმა შეიძლება და პირველ რიგში მივესალმებით ჩვენ მაყურებელს, სტუდიას, მოგესალმებით. ესე იგი, ჩემი მეურნეობა დაიწყო 3-4 წლის უკან დავიწყე მეურნეობა. ეს მეურნეობა წამა ბიძგი მომცა იმან, რომ ფერმერებს უხსნებდი, როგორი კარგი შეიძლება და ყოფილიყო ხელოვნური განაყოფიერება გაეკეთებინათ მსხვილფეხარქოსანში და ასევე ღორებში. და დავიწყე ამის ისეთი ძალიან ბევრი პრობლემების წინაშე იდგნენ ფერმერები და ამას იქ თუ არ ჩაიხედე, ვერ გავუმკლავდები. ამასთან ერთად დავიწყე ჩემი მეურნეობის აწყობას, რაღაც 12-დან 18 კოჭით დავიწყე და ესე ნენელა გავზარდე. პარალელურ რეჟიმში იქ რა პრობლემები იყო, ანალოგიურად აი ამას უკრავდებოდა, აი ამის გამოცდილებას ვაძლევდი ფერმერებს. რამაც არის დიდი რაოდენობა ფერმერების მეგობრებად გადაიქცნენ ჩემი და ჩვენ დიდი მეგობრულის გვაქვს და დამოკიდებული ურთიერთობა. დავიწყეთ 18 გოჭით დავიწყეთ, ეხა 65 ღორზე ავედი, 65 ღორზე. ან დედაღორი ყავს 65 დედაღორი ყავს კი. რაღაცა ეტაპზე 20 კვადრატით დავიწყეთ, ავედით 250 კვადრატზე, მე ფართობი რო არ ვიყო მეორე სართულზე გადავინაცვლეთ, მე ისევ და ისევ მეორე სართულიდან ჩემ გუნდში ჩაებდნენ კარგი გამოცდილი ძლიერი მეგობრები და ბიზნეს პარტნიორები, რომლებიც რაც შეიძლება და 3 წელში რაც მივახციეთ, მე შემდეგი 8-9 თვეში იმდენს მიმაღწინეს ხარში დგომით და გვერდზე დგომით. ძალიან კარგია. ილია, მაინტერესებს იცით, გავრცელებული ეს ფაქტი და მე მახსოვს ერთ-ერთი ჩვენი მსხვილი ფერმერი იყო, რომელმაც ძალიან დიდი პრობლემის წინაშე, ეს ვთქვათ, რომელიც ძალიან დიდი პრობლემის წინაშე აღმოჩნდა, როდესაც ერთ შვენიერ დღეს გაიღვიძეს და არც ერთი ღორი აღარ იყო ქვეყანაში გარკვეული დაავადებების გამო, მაშინ მე მახსოვს მათ რამხელა ზარალი ნახეს და მას შემდეგ სიმართლე გითხრათ, აი ესე ადამიანები ღორის მიმართულებით ჩართული უფრო ნაკლებად მინახავს, არიან ძალიან წირი რაოდენობა ფერმერების, რომელიც მეღორეობას მიყვება, თუმცა როგორც ციფრები ვთქვი, დაახლოებით 200,000 ღორი არის, როდესაც შესაძლებლობა აქვს ამ ქვეყანას, რომ უფრო მასშტაბური იყოს ღორის წარმოებით, ძირითადად იმპორტირებულია ხორცი.
აი ამ კუთხით როგორ ხდება პრევენცია, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენ დახურული ტიპის საღორე გაქვთ და როდესაც გავიცანით 11 მითხარით რომ ჩამოხვიდე მაინც ვერ შეგიყვანთ საღორეში. ანუ რა არის გასაკეთებელი და როგორ შეიძლება პრევენცია იგივე აი ამ დაავადებების? თქვენ კითხვაზე პასუხი ესე როგორც მე გავიგე, ესე გავცემდი რომ გლიშიში სხვა არავის არ გაუწყვეტია. არსებობს დავიწყე უბრალოდ ეს რა არის ახლა ზუსტად მინდა რომ თქვა რომ აი საიდან აღმოჩნდი ამ სიტუაციაში ძალიან ძნელია დღეს რომ აი ამ ხელა ფერმა გააკეთო აი ამ თენ დატვირთული იყო და აი ესეთი რამე გააკეთო მაგრამ ეს დავიწყე თამაშით და მიბაძვით და ისეთ ერთშვენიერ დღეს აღმოჩნდი აი ესეთი ფერმერი გავხდი უკვე რა აი თამაშით დავიწყეთ 18-ით, 30-ით, 65-ით გადავიქცეთ და ეთამაშებათ მაგრამ ეხლა აღარ გვეთამაშება მაგრამ ეს ხელი ფერმერი ხარ მაგრამ აი რეალურად რა პრევენცია აი არსებობს? ამის შენარჩუნების არსებობს რომ რაც შეიძლება ნაკლები ხალხი შედიოდეს ფერმაში არ უნდა შედიოდეს საერთოდ ეს აი ამან ახალმა ტექნოლოგიამ ეს ბიობაქტერიაზე მაქვს ეს მთელი საღორე და იქ არ ჭირდება ხალხის ბევრი რაოდენობა ორი ადამიანი შრომობს ჩემ ფერმაში მათ შორის მეც ვეხმარები და ჩვენ ერთიან საქმეს ვაკეთებ და აი ეს შეზღუდები ბეზოხალი ბეზოხალიჩები გვაქვს რაც უფრთხილდებით არ მაქსიმალურად ვთვლიოთ არავინ არ შევიდეს ჩვენ ფერმაში და გაქვთ არა რეალიზაციის პრობლემა, იმიტომ რომ ვიცი რომ მოთხოვნა ძალიან დიდია, მიწოდება მწირი და თქვენ შემთხვევაში როგორ არის? გასაგებია, ძალიან აი ამისათვის რომ ჩვენი ფერმერებისთვის გოჭი მიგვეყიდა და კმაყოფილები ყოფილიყვნენ, გავაკეთეთ ვიდეო თვალია პირდაპირ ლაივში არჩევენ გოჭებს და რამდენიმე ეს უკვე რამდენიმე თვე ძალიან კარგად მუშაობს ვიდეო თვალით დანახული გოჭის გაყიდვა, მაგრამ ამომეწურა ეს რესურსი და არის გაჩნდნენ ისეთი მსურველები, რომელსაც თავისი თვალით უნდა დაინახონ და ამისათვის მოშორებით ტერიტორიაზე გავაკეთეთ ჯიხური, სადაც ჩვენ მარკის არხია, დიდი მინაა და იქ შეიხედება და თავისი თვალით აარჩევს ისევ დაცულ ტერიტორიაზე, ფერმისგან დაცულ ტერიტორიაზე და შეიძეს უფრო კონტაქტური გახდება. ჩვენ ვზრუნავთ ფერმერებმა როგორ შეიძლება მარტივი გზა ქონდეს ჩვენთან მოსასვლელად. და პრინციპში ბოლო შეკითხვა, თვლით თუ არა რომ ვეტერინარიის სერიოზული დეფიციტია ქვეყანაში და აი ამ კუთხით რა არის გასაკეთებელი? რა არის გასაკეთებელი და ძალიან რთულია და მე როცა ეს 12 წლის უკან ჩავერთვი ამ საქმიანობაში, მაშინ იყო ძალიან რთული, ეჭვის თვალით გიყურებდნენ. და არ ჯეროდა თუ როგორ შეიძლებოდა ამ ხელოვნური განაყოფილებით ოჯახს წარმატება მიეღწია. მაგრამ გავიდა ეს პერიოდი 12 წელიწადი და ეხლა პატივისცემი ხდებიან და კეთილსურვილებით გაცილებენ. აი ეს სენსაცია ძალიან იმიტომ დაინახეს ფერმერებმა, ეს რო დაინახავენ რამდენად მეტი წარმატებული ფერმერი იქნება, ვეტერინარი იქნება. მაგალითად, ჩემი სამი შვილიდან ორს უნდა რომ ვეტერინარი გამოვიდეს. ეს კარგი პრეცედენტია, იმიტომ რომ აი ამ ჩემი გადართული ძლიერი სამუშაო გრაფიკისა მაინც სიამოვნებ და არიან. და ესე ხარდა ეს მაგალითად იყო რაღაცა ჩავარდნები იყო, მაგრამ ეს ჩავარდნები მე მჯერა ანუ თქვენ უფრო მეტი ახალგაზრდა მიდის ვეტერინარიის? კი, ჩაერთობა. აი ეს რამდენიმე ეს 10-15-დან 15 წლამდე უკვე აქტიურად აბიტურიენტები გახდებიან ვეტერინარები და მიახსენეთ ჩვენი ქვეყანა ბევრ წარმატებას მიაღწევს. სიცარიელია ამ სფეროში, სიცარიელია, იმიტომ რომ უბრალოდ არ არის ინფორმაცია. და ურჩევდით მაგალითად აი დამწყებ მე ხშირად მსმენია ჩვენთან მოდიან ასოციაციაში და გვეკითხებიან რომ აი რა მიმართულებაში დავაბანდო და გავაკეთოთ ინვესტირება. გვაქვს თანხა, მაგრამ არა გვაქვს გამოცდილება, არა გვაქვს ცოდნა, გვაქვს მიწის ნაკვეთი და რას გვირჩევთ? ხშირად მიჭერს იმისი თქვა რომ მეცხოველეობას მიიყონ ხელი, რადგანაც თვითონ არ არიან ამ სფეროდან წამოსული ადამიანები და თქვენც კარგად იცით რომ დეფიციტია იგივე პროფესიული კადრის ვთქვათ გადამზადებაც მათ შორის და ყოლაც მათ შორის. აი ურჩევდით თუ არა დამწყებ გინდათ ახალგაზრდა ფერმერს გინდათ დასრულ ფერმერს რომ დაიწყოს მეღორეობა? აუცილებლად. მე ურჩევდი და რაღაცა იმაში მოაქციონ ჩარჩოებში, მოაქციონ და დაიწყონ განვითარება შეუძლია, ყველა შეუძლია რომ გახდეს ფერმერი და დღეს დაფასდა, აი წერანას აღუნიშნე და კიდე მინდა აღნიშნო, მე როცა ამ საქმიანობაში ჩავერთე, რძეს ფასი ღირდა 50-55 თეთრი. დღეს რძის ფასი გაცილებით ორჯერ მეტი და კიდე მეტიც არის და ასევე ღორის ფასიც. უყურე სარგებელი მატულობს, როცა სარგებელი მატულობს, ამ შემთხვევაში რისკებიც არსებობს და ეს შეუძლებელი მაშინ იყო რთული, როცა ფასი არ ქონდა, ეხლა დღესდღეობით დაფასდა სოფლის მეურნეობა, დაფასდა ფერმერობა, იმიტომ რომ ანაზღაურება უკვე ყველაფერზე მაინც თვალს დაგახოჭინებს და დაგარისკინებს ადამიანს და ამიტომ უნდა გაირისკოს ქვეყანაში ბევრმა უნდა გარისკოს. თავარია იშრომოს, თუ არიციან იკითხონ და გაიგებენ და ითხოვონ და მიეცემათ. ჩვეულებრივი მარტივი ის არის, კარგია, მადლობა ღმერთს ამ ყველაფრის როგორ ჩვენ ფერმერებს და ყველას თუ მოინდომებთ და თუ დაინტერესება იქნება, ყველა შეუძლია გახდეს ფერმერი.
ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი იკითხეთ და გაიგებთ, მოითხოვეთ და მოგეცემათ, ვიდეო თვალით დააკვირდით ღორებს, შეუკვეთეთ და შეგიძლიათ რომ თქვენც გახდეთ ფერმერები და იყოლიოთ პატარა გოჭები. მადლობა ნინო, წარმატებები მინდა უსურვო ილიას ასეთ კარგ საქმეში და კიდევ უფრო მეტი საინტერესო გამოწვევის დაძლევა, მით უმეტეს მიზნები ძალიან შორსმიმავალია. წარმატებას გისურვებ. ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ილია მთვარელიძეს ფერმერს მასპინძლობდა. საქმიანი დილის დასასრულს მინდა ასეთი რაღაც გითხრათ. მისი მუსიკა კვეთს და დროსა და კულტურის საზღვრებს და ის სამუდამოდ გააგრძელებს ცხოვრებას დღეს, როგორც არასდროს ყვითელი ფოთლებით დღეს სიჩუმეს გავს. ასე გამოეხმაურა ამერიკის საელჩო გია ყანჩელის გარდაცვალებას. ყანჩელი 84 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბოლო პერიოდის განმავლობაში ჯანმრთელობის გაუარესების გამო კომპოზიტორი კლინიკაში იყო გადაყვანილი. სამძიმარი მინდა უთხრა BMG-ის სახელით მის ოჯახს, მეგობრებს, ახლობლებს და ოჯახის წევრებს. მთელ საქართველოს იმ ადამიანებს, რომლებიც დაუკარგეთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი და მან შექმნა ეპოქა შექმნა მუსიკა, რომელიც უკვდავია და თითოეული ქართველისათვის ძალიან ახლო და ძვირფასი გახდა. გია ყანჩელმა და მისმა შემოქმედებამ აქცია მსოფლიოსათვის საქართველოს მნიშვნელოვნად. კიდევ ერთხელ მწუხარებას გამოვთქვამთ მისი გარდაცვალების გამო და ცოტა ხნით გიტოვებთ მუსიკას, რომელიც გია ყანჩელის შემოქმედებიდან არის.